ჩვენი კურსი როგორც იცით, აი დავაყენებ ესე. Და მოდი ესე ჯობს, ხო? Так, ესე ჯობს. Ხო, თვითონ მხოლოდ screen-ს ხედავთ ამ შემთხვევაში. Და თან ჩაცაც უყურებ. Ესე იგი, ჩვენი კურსი მოიცავს HTML-ის და CSS-ის შესწავლას. Და არ მოიცავს JavaScript-ს, თუმცა JavaScript-ით, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამირების ენა, რომელიც ფრონტის მხარეს შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და პრინციპში ერთადერთი პროგრამირების ენა, რომელიც ბრაუზერში ეშვება. თუმცა JavaScript-ზე ამ მომენტისთვის არ გამომახვილებ ყურადღებას. Მინდა გამომახვილო ყურადღება ჩვენ კურსის განმავლობაში რას ვისწავლით. ჩვენ დავიწყებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას ლოკალურ გარემოში. ლოკალურ გარემოში მუშაობა იმას გულისხმობს, რომ რაღაცა პროექტს, რასაც დავაკეთებთ, მაგალითად, მხოლოდ აქტიური იქნება ჩემს კომპიუტერში და როდესაც მაგალითად დამჭირდება, რომ რამე დავალება თქვენ გადმომიგზავნოთ, ლოკალური გარემოდან უნდა დაზიპოთ ფოლდერი და ისე ამიტვირთოთ. თავიდან ესე დავიწყებთ, მაგრამ მერე უკვე GitHub-ს განვიხილავთ და GitHub-ი რაში გამოიყენება და სად უნდა ავტვირთოთ ჩვენი ნამუშევარი, ამასაც რა თქმა უნდა უფრო დეტალურად ლექციებზე გავავლით. უბრალოდ თავიდან დავიწყებთ ლოკალურ გარემოში მუშაობას, ჩვენ არ გვექნება თავიდან სერვერზე წვდომა, GitHub-ის სერვერზე და თქვენს კომპიუტერში იმუშავებ ლოკალურად. გამოვიყენებთ HTML-ის მე-5 ვერსიას, რადგან HTML-ის განვითარებასთან ერთად ახლა მე-5 ვერსიაზე იწერება ყველა ვებ გვერდი, რაც კი ეწყობა თავისი სპეციფიკაციებით და მახასიათებლებით, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ SEO-ს მხრივაც ჩვენს მიერ აწყობილი კონტენტი სრულყოფილად იყოს, რადგან Google-ის საძიებო სისტემისთვის HTML-ის ტეგები, რასაც ვისაუბრებ შემდგომში, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და აუცილებელია რომ HTML-ის სტრუქტურა სწორად ავაწყოთ, რომ შემდგომში Google-ის საძიებო სისტემისთვისაც მარტივად მოიძებნოს ჩვენი ვებ გვერდი და სწორად იყოს შესაბამისი ტეგები გამოყენებული. აგრეთვე ვისწავლით, თუ როგორ შეიძლება ავაწყოთ ვებ გვერდი, ისე რომ მორგებული იყოს ყველა მოწყობილობაზე. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რადგან ჩვენ როდესაც პროექტს ვქნით და რამეს ვაწყობთ, არ უნდა ვიყოთ იმაზე ორიენტირებული, რომ მარტო მაგალითად ლეპტოპის რეზოლუციაზე ჩაიტვირთოს ჩემი ვებ გვერდი კარგად. ანუ ნებისმიერი მოწყობილობით, რომ თქვენი ვებ გვერდი გახსნას მომხმარებელმა, ყველგან იდეალურად უნდა გამოიყურებოთ. ეს იქნება ტაბლეტი, იქნება მობილური smartphone-ი ნებისმიერი გაფართოებით, შეიძლება იყოს პირიქით დიდი რეზოლუციის ეკრანი, 4K რეზოლუცია მაგალითად, და ანუ ყველა რეზოლუციაზე მოგებული უნდა იყოს თქვენს მიერ აწყობილი პროექტი. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის აგრეთვე რამდენად აქვს ვებ გვერდს რეგისტრირებული რესპონსივი, რესპონსივი ზუსტად ამას გულისხმობს, რომ აი მობილური მოწყობილობებისთვის და smartphone-ებისთვის და iPad-ებისთვის კონტენტი ისევე კარგად ჩაითვირთოს როგორც დესკტოპზე, თუმცა ხშირ შემთხვევაში დიზაინი არ იქნება გადაწყობილი. აი ერთი და იგივე ვებ გვერდი მობილურიდან რო გახსნათ და დესკტოპიდან რო გახსნათ, აბსოლუტურად სხვადასხვანაირად გამოიყურება, ხო? აი რამდენად გაგიმახვილებიათ ყურადღება თუნდაც რესპონსივის თემაზე, რომ გახსენით მობილურში კონტენტი სხვანაირად ჩანს და გახსენით დესკტოპიდან და იქ აბსოლუტურად სხვანაირად ჩანს. აი რამდენად გაგიმახვილებიათ ყურადღება, რომ მითხრათ თუ არ შეგვიმჩნევია. არ დავკვირები ვართ? ანუ ხანდახან თუ დამჭირდება ხოლმე კომპიუტერის დიზაინი მობილურზე, show desktop versions ვაჭერ, ანუ კი განსხვავდება დიზაინი. ხო, განსხვავდება და კი. ინსპექტიდან ზოგიერთი საიტი, გადაფონზე თუ ტელეფონში წარგინდა ნახო, მაშინაც ბევრჯერ ყოფილა ძველ საიტებზე განსაკუთრებით, ახლა ვინც მიატო საიტი და აღარ არის, იმაც შეიძლება განსაკუთრებით. ხა, იმიტომ რომ ადრე, აი ადრე აწყობილი ვებ გვერდები ძირითადად მაინც დესკტოპიდან ხსნიდნენ და მობილურით ნაკლებად, ან მობილურზე მორგებული ნაკლებად იყო. ან როგორც დესკტოპზე ჩანს, მობილურზეც ზუსტად ისე ჩანდა და მომხმარებლისთვის დესკტოპზე როგორც ჩანს, ისე რომ ჩავუტვირთოთ მობილურზე, ცოტა რთულია საქმეა, იმიტომ რომ კონტენტი უნდა გაადიდო და აი არ არის ასე ვთქვათ მომხმარებლის მომხმარებელზე მორგებული. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ დიზაინერები როდესაც აწყობენ კონტენტს, აი თქვენ როდესაც ბოლო ლექციებზე ისწავლეთ UI UX დიზაინს, რაც იმას გულისხმობს, რომ მომხმარებლის გამოცდილებიდან გამომდინარე იხატება დიზაინი, რასაც მე დეველოპერი აწყობს. დიზაინი როგორც გვექნება დახატული, იმის მიხედვით უნდა ავაწყოთ უკვე მობილურის კონტენტიც, რადგან ხშირ შემთხვევაში არის მობილურის კონტენტი აბსოლუტურად განსხვავებული. იმიტომ რომ აი მაგალითად ორი ბლოკი როცა გვაქვს და მობილურით გავხსნით, ეს ორი ბლოკი ერთმანეთის ქვემოთ როდესაც არის განთავსებული, მომხმარებლისთვის ბევრად უფრო მარტივა დახსაქმელია, რომ ჯერ პირველ ბლოკს ნახავს, მე მეორე ბლოკს და მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს აგრეთვე SEO-ისთვის.
ამისაც. Google ამასაც ყურადღებას აქცევს, რომ ვებ გვერდს რამდენად აქვს ეგრეთ წოდებული responsive და რამდენად არის მორგებული ამათოიმ მოწყობილობაზე. Და ჩვენ ავაწყობთ აგრეთვე სტატიკურ ვებ გვერდს. სტატიკური ვებ გვერდი იმას გულისხმობს, რომ ჩვენ რამე ცვლილების შეტანა როცა დაგვჭირდება კოდში, უშუალოდ კოდში უნდა შევცვალოთ მაგალითად ფოტო, მაგალითად ტექსტი. ანუ არ გვექნება admin პანელი, არ გვექნება სამართავის სივრცე, საიდანაც შეგვიძლია რომ ტექსტი განვაახლოთ, ფოტო განვაახლოთ. როგორც ასე ვთქვათ, უკვე დასრულებული პროექტები, რომელიც არის ინტერნეტ სივრცეში, ესეა ხო, რომ admin პანელი აქვს, სამართავი პანელი, საიდანაც მაგალითად სტატიები ემატება. თითოეულ სტატიაზე იჭურთება ფოტო, იჭურთება სათაური, იჭურთება სტატიის დეტალური აღწერა. თუმცა ჩვენ შემთხვევაში, რადგან მხოლოდ ფრონტის მხარეს განვიხილავთ და არ გვაქვს მონაცემთა ბაზა, არ გვაქვს ბექის მხარე ამ შემთხვევაში და მხოლოდ ფრონტზე ვართ და ისიც მარკირების ენებზე მხოლოდ HTML და CSS, HTML და CSS-ის გამოყენებით შეგვიძლია სტატიკური ვებ გვერდი შევქნათ და მთელი ეს ჩვენი კონტენტი, რაც კი გვექნება, ყველაფერი კოდში იქნება გაწერილი, მთელი ტექსტები, ფოტოები და ამის დაედიტებაც თუ დაგვჭირდება, ჩვეულებრივად კოდში დავაედიტებთ. ამას გულისხმობს სტატიკური ვებ გვერდი. თუმცა ის რომ თქვენ ფინალური პროექტი გააკეთოთ, ამაში საერთოდ არ შეგეშლებათ ხელი და ჩვეულებრივად შეგიძლიათ რომ სტატიკური ვებ გვერდის დახმარებით აწყოთ სასურველი პროექტი. კითხვები თუ გექნებათ, ხოლმე პერიოდულად შეგიძლიათ რომ გამოწყვეტინოთ და განვიხილოთ ის საკითხი, რაზეც კითხვები გექნებათ. ეს კურსი ზოგადი მიმოხილვა. როგორც გითხარით, დიზაინზე მე არ გავამახვილე ყურადღებას, იმიტომ რომ მე 10 ლექციის მერე უკვე თვითონ ლექტორი დეტალურად მოგაცვლით ინფორმაციას, რას ისწავლით, როგორ ისწავლით ეს ბოლო 4 ლექცია, რასაც დაითმობა. თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, რომ დეველოპერმა, რომელიც მარკაპს აწყობს HTML-ს და CSS-ს, მნიშვნელოვანი არის, რომ აი დიზაინის მიმართულებითაც იცოდეს თუნდაც როგორ გამოიყენოს XD ფაილი, როგორ გამოიყენოს, როგორ ამოიღოს ასე ვთქვათ ფონტები XD ფაილიდან, როგორ შეიძლება რომ სხვადასხვა ქმედებები განახორციელოს XD ფაილში. თქვენ შეიძლება დიზაინის აწყობა იმდენად არ გიწევდეთ HTML, CSS-ის მიმართულებით, როცა მარკაპს აწყობთ, მაგრამ დიზაინის გამოყენება საკმაოდ მნიშვნელოვანია და აგრეთვე საინტერესო არის, რომ იცოდეთ, აი ის დიზაინიც როგორ ეწყობა და რა პრინციპები არის იქაც გასათვალისწინებელი. ახლა მინდა გავამოხილო ყურადღება თვითონ HTML-ზე, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ HTML-ის CSS-ზე, მაგრამ დეტალურად ჩავშალოთ, რა არის ეს HTML-ი. ეს არის მარკირების ენა, როგორც გითხარით, არ არის პროგრამირების ენა, არის მარკირების ენა, რომლის დახმარებითაც, როდესაც ჩვენ შევინახავთ რომელიმე ფაილს HTML გაფართოებით, ბრაუზერი ცნობს ამ ფაილს, ამ გაფართოებას და ჩვეულებრივად ნებისმიერ ბრაუზერში ჩაგვეჭირდება HTML-ის კონტენტი, თუ იქნება HTML გაფართოებით. და იმისთვის, რომ HTML-ი გამოვიყენო, მჭირდება მნიშვნელობის მქონე ტეგები. HTML-ის მთელი სტრუქტურა, ანუ საიტის ჩონჩხი ეწყობა HTML-ის ტეგებით. და აი პატარა მაგალითიც არის აქ მარცხენა მხარეს, რაც არის ეს ერთის მაგალითად, აი კოდის დონეზე რა წერია სამი ხაზი და მარჯვენა მხარეს პატარა სკრინი ამ კოდის შედეგად ვიზუალურად ბრაუზერში რას მივიღებთ. მაგრამ ტეგების პრინციპიც, როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ ტეგები უნდა გამოვიყენოთ, ტეგებიც არის მნიშვნელობის მქონე ტეგები, რომ აი მაგალითად სათა ორი როცა დამჭირდება სხვა ტეგი გამოვიყენო, ტექსტი თუ დამჭირდება სხვა ტეგი გამოვიყენო, ლინკი თუ დამჭირდება სხვა ტეგი და მნიშვნელობის მქონე ტეგები არსებობს იმის მიხედვით თუ რა კონტენტი მინდა რომ დავამატო HTML-ში. ანუ რისი აწყობა მინდა. და რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი, ჯერ საიტის ჩონჩხი უნდა ავაგოთ, საიტის სტრუქტურა უნდა ავაგოთ და შემდგომში უკვე ამ რაღაცის გალამაზება და ვიზუალიზაცია უკვე დაგვჭირდება, რომ CSS-იც დავამატოთ. HTML-ით შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ აწყოთ საიტის სტრუქტურა, დავამატოთ ლინკები, დავამატოთ ფოტოები, დავამატოთ ტექსტები, მაგრამ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი, რასაც დავამატოთ უკვე ვიზუალურად გაალამაზოთ, ამისთვის უკვე დაგვჭირდება CSS-ი. CSS-ის ეს არის მარკირების ენა, რომელიც აუცილებლად მუშაობს HTML-თან ერთად. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული, რადგან თუ არ გვაქვს HTML-ი, მაგალითად თუ არ გვაქვს ღილაკი, შესაბამისად იმ ღილაკზე რამე სტილებს აღარ დავამატებთ, ხო? ჯერ უნდა გქონდეს ღილაკი დამატებული, რომელიც იქნება HTML-ის მხარეს და CSS-ში მე უბრალოდ ვეტყვი, რომ აი ამ ღილაკს გქონდეს ჩარჩოები მომრგვალებული, ამ ღილაკის ფონტის ზომა იყოს 40 პიქსელი და ასე შემდგომ. ანუ სტილები, რასაც გულისხმობს და ვიზუალიზაციაში რაც მეხმარება, ამას განსაზღვრავს ზუსტად CSS-ი. და CSS-ში შემიძლია რომ ფერები შევცვალო, პოზიციონირება განსაზღვრო,
სხვა სხვა ეფექტები, ჩრდილები დავადო, ფონტები დავამატო და ნებისმიერი ტიპის ვიზუალიზაცია გავაკეთო CSS-ის დახმარებით. CSS-ის დახმარებით, რა თქმა უნდა, ვიღებთ ბევრად უფრო უკეთეს ვიზუალს, რადგან როდესაც დიზაინერი გვიხატავს რაღაცა, აი მაგალითად ამ სკრინზე რაც არის მოცემული, დიზაინერმა ესეთი რაღაცა თუ დამიხატა, მე დამჭირდება აუცილებლად CSS-ი იმისთვის, რომ ესეთი კონტენტი ავაწყო. სხვა შემთხვევაში მხოლოდ HTML-ით მივიღებ ესეთ კონტენტს, საიდანაც ასე ვთქვათ, მარტივად ნამდვილად არ არის აღსაქმელი, რა ლინკი არის, რა ჩვეულებრივი ტექსტია. ძალიან ცუდად გამოიყურება CSS-ის გარეშე, მხოლოდ HTML-ი, თუმცა თავიდან როდესაც HTML-ს დავამატებთ, იქნება ვიზუალურად ესე. და როდესაც უკვე CSS-იც დაემატება, CSS-ი უკვე ზუსტად იმ დიზაინის მიხედვით უნდა დავწეროთ, რა დიზაინიც გვექნება ასაწყობი. მაგალითად, რომ ეს ლოგო იყოს ცენტრში განთავსებული. აი აქ მარჯვენა კუთხეში რა რაღაცა პატარა წარწერა არის, ეგ ალბათ სადღაც აქცერია. და ჩვენ CSS-ით უნდა განსაზღვროთ, რომ მარჯვენა კუთხეში იყოს ყოველთვის განთავსებული. მწვანე ღილაკები რაც არის, ამ შემთხვევაში აქ საერთოდ არ ჩანს. ან ტექსტი წერია, აი ტექსტი წერია უბრალოდ და ვიზუალურად მე უკვე CSS-ში შეგვიძლია რომ განსაზღვროთ ამისი სტილები. ნუ უკანა ფონიც აქვს აქ, აქ საერთოდ არ აქვს. ერთი სიტუაცია CSS-ი გვეხმარება იმაში, რომ მივიღოთ ბევრად უფრო უკეთესი ვიზუალი და CSS-ი არის აუცილებელი, როდესაც ფრონტის მხარეს საუბრობთ, რადგან კლიენტი პირველ რიგში, ანუ კლიენტის მხარე არის HTML-ის და CSS-იც, რადგან როდესაც მომხმარებელი შედის ვებგვერდზე, პირველ რიგში ვიზუალს უყურებს და ეს ვიზუალი არის HTML-ის და CSS-ის დამსახურება და რა თქმა უნდა JavaScript-ით რაღაც ელემენტებს შეიძლება დაგჭირდეთ JavaScript-ით გამოყენებაც. თუმცა JavaScript-ი არის ცოტა უფრო სხვა ეტაპი და ამ კურსის განმავლობაში ჩვენ არ შევეხებით და მეც ვეცდები, რომ უფრო ნაკლებად გავუმოხილო JavaScript-ზე ყურადღება. თუმცა შეიძლება იყოს ლექციების განმავლობაში კითხვები ისე, რომ აი ესეთი რაღაცის გაკეთება მინდა და თუ შესაძლებელია, რომ CSS ისეთ გაკეთდეს, გავაკეთოთ CSS-ით, მაგრამ შეიძლება ისეთი რაღაცა მოგვინდეს, მაგალითად აი რელაქს რო დავაჭერ, რაღაცა ფანჯარა გაიხსნას, ამ დროს უკვე დამჭირდება JavaScript-ი. და როცა JavaScript-ი გჭირდება, ეგეთი ფუნქციონალი ამ მომენტისთვის ცოტათი უკან გადავდოთ, იმიტომ რომ JavaScript-ის ესე ზედაპირულად გავლა არ არის კარგი, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ნოლიდან და დაიწყო JavaScript-ის გავლა, რომ მიხვიდე იქამდე, რომ მე რელაქს რო დავაჭერ, რაღაცა ფანჯარა გაიხსნას. Inspect element-ზე იყო საუბარი, წაღან რამდენიმე თქვენ გამოთქვა, რომ inspect element-შიც ჩანს, რომ სხვადასხვა მოწყობილობაზე როგორ ჩანს ჩემი ვებგვერდი, აწყობილი კონტენტი და გარდა იმისა, რომ ანუ შემიძლია რომ სხვადასხვა რეზოლუციის ეკრანზე შევამოწმო, მაგალითად როგორ გამოჩნდება ჩემს მიერ აწყობილი ვებგვერდი, მაგალითად მობილური რეზოლუციაზე, რომელიც არის პიქსელის რეზოლუციაზე, მაგალითად რომელიმე მოდელის, ან iPhone-ზე სხვანაირად გამოჩნდება თუ არა, ამის გაწესვლა შემიძლია ბრაუზერში, თუმცა შემიძლია რომ ნებისმიერ ვებგვერდზე შევიდე, რომელიც უკვე არის ჩვეულებრივად სერვერზე აწეული და შემიძლია რომ ბრაუზერს რო გავხსნი, მაგალითად აი როგორც წელ დომენის მისამართ google.com-ი იქნება, facebook.com-ი იქნება, youtube.com-ი იქნება, თუ რა იქნება, ნებისმიერი ვებგვერდის inspect element-ში შემიძლია ვნახო ის ვებგვერდი, როგორი HTML-ის სტრუქტურის არის აწყობილი. აქ არის პატარა სკრინი, სადაც ნაჩვენები არის ეს inspect element-ი. თუმცა ამასაც რა თქმა უნდა ჩვენ ვნახავთ, როგორ შეგვიძლია რომ ბრაუზერში inspect element-ი გავხსნათ, იმიტომ რომ ყველა ბრაუზერში გვაქვს ეს inspect element-ი და მნიშვნელოვანი არის რომ ეს inspect element-ი, ასე ვთქვათ, დაუმეგობრდეთ ამ inspect element-ს, რადგან ყოველთვის დაგჭირდება და სტილების დროსაც, HTML-ის დროსაც და ჩვენი მარჯვენა ხელი იქნება, ასე ვთქვათ, ეს inspect element-ი და ვინც აქამდე არ იყენებდით, ის დღიდან უკვე აქტიურად უნდა დავიწყოთ ამის გამოყენება და არსებულ ვებგვერდებზეც რომ გადავამოწმოთ, ჩვეულებრივად ვნახავთ, რომ აი HTML-ის სტრუქტურა როგორ არის აწყობილი, რა სტილები არის გამოყენებული, რა ფონტები არის, ფოტოები, შეგვიძლია აგრეთვე არსებული ფოტოები, რაც უკვე ვებგვერდზე განთავსებული, ანუ ფონტები, თუ მოგვეწონება, ჩვეულებრივად ჩამოვუტვირთოთ. ანუ ეს ფონტი არის open source-ი ამ შემთხვევაში და ყველაფერთან გვაქვს ცდომა, რომ შემიძლია რომ სხვაგან თუ მომეწონა რაღაცა ღილაკის სტილები, მეც ჩემთან იგივე სტილები დავწერო. ფონტი თუ მომეწონა, იგივე ფონტი გამოვიყენო. ფოტო თუ მომეწონა, ფოტო ჩამოვტვირთო. ნუ თუ რაღაცა ავტორ უფლებები არ არის დაცული და რამე პრობლემა არ შემექნება გააჩნია ამის შესახებაც, მე ვიღაცის მიერ დაყენებული ფოტო რომ მაგალითად თქვენთან წაიღოთ, შეიძლება მაგაზე მოგეტანო რომ ჩემს მიერ დახატული ფოტოა და რატო წაიღე. ისე ზოგადად ვიძახე რომ ფოტოებიდან და ფონტებიდან გვაქვს ცდომა. კიდევ შეგვიძლია inspect
ზოგიერთ ელემენტით სტრაფი ასე ვთქვათ მონიტორინგი განახორციელოთ თუ როგორ მუშაობს ჩვენი პროექტი თითოეულ ფაილს რა დრო ჭირდება რა ჩაიტვირთოს. მაგალითად დიდი ზომის ფოტოები თუ გვაქვს ჩატვირთვის დროს შედარებით ნაკლები დრო დაჭირდება ხო რა ჩაიტვირთოს. თუ გვაქვს მაგალითად დიდი ზომის ფაილები ამაზეც დავინახავთ რომ თითოეულ ფაილს რა დრო ჭირდება იმისთვის რომ ჩაიტვირთოს. გარდა ამისა კიდევ დებაგინგი შეგვიძლია განახორციელოთ რამე თუ არ ჩაგვეტურთა რამე თუ არასწორი მისამართით გვაქვს ამასაც ინსპექტ ელემენტში ვნახავთ. კიდევ ბევრი სხვადასხვა მნიშვნელობები არის ინსპექტ ელემენტში, მაგალითად აი JavaScript-ის ხარეს შევეხები already სიტყვით, რამდენჯერ შევიდა მომხმარებელი კონკრეტულ ვებგვერდზე შეგვიძლია რომ აი ესეთი რაღაცები დავამახსოვროთ, user-ის ქმედებები, მომხმარებლის ქმედებები, რაც ბრაუზერში განახორციელა, ესეთი რაღაცები შეგვიძლია რომ დავამახსოვროთ და ბევრი რაღაცაში დაგვეხმარება ინსპექტ ელემენტი, ანუ შემდგომში უკვე სერვერთან მუშაობის დროსაც ვინც ამ მიმართულებას გააგრძელებს და მაგალითად აი ბექთან ურთიერთობას და ურთიერთობაში რაღაცა მოთხოვნებს გააგზავნის და შესაბამისი პასუხები დაუბრუნდება, აი ინსპექტ ელემენტში აქ აგრეთვე არის ესეთი ინფორმაცია გადმოცემული. ერთი სიტყვით მეორე რაღაცაში დაგვეხმარება ინსპექტ ელემენტი და ყოველთვის დაგვჭირდება რომ გამოვიყენოთ ნებისმიერ ბრაუზერში არსებული ინსპექტ ელემენტი. კოდის ედიტორებზე იყო საუბარი, ანუ პროგრამა რა პროგრამა უნდა დავაყენოთ იმისთვის რომ კოდი დავწეროთ. ჩვენ რადგან ვიწყებთ ახლა თავიდან აბსოლუტურად ნულიდან, თავიდან დავიწყებთ რამდენიმე ლექცია საბლაიმით, უბრალოდ რომ აი რადგან ძალიან მარტივი ინტერფეისი აქვს და თავიდან რომ მივეჩვიოთ ასე ვთქვათ კოდის სტრუქტურა როგორ გამოიყურება, ეს ედიტორი რაში გვჭირდება და ასე შემდგომ, მე უბრალოდ ლექციების განმავლობაში გადავალთ მე Visual Studio კოდზე. თუმცა თქვენ თუ უკვე იყენებთ რომელიმე ედიტორს და რომელიმე ედიტორში თავს გრძნობთ კომფორტულად, შეგძლიათ თქვენ თვითონ გამოიყენოთ ის ედიტორი, რომელიც ედიტორში კომფორტულად გრძნობთ და არ გადმოერთოთ ლექციაზე, რასაც ვიყენებთ მაგალითად იმაზე. თუმცა ჩვენ ლექციების განმავლობაში საბლაიმით დავიწყებთ და მე გადავალთ Visual Studio კოდზე და თქვენ შეგძლიათ რომ ესე გამოყვეთ ან თუ რომელიმეს იყენებთ უკვე ის ედიტორი გამოიყენოთ. ამის საინსტალაციოსაც რა თქმა უნდა გამოგიგზავნით, თუ როგორ შეგძლიათ რომ დააყენოთ კოდის ედიტორი, სადაც უშუალოდ კოდი უნდა დავწეროთ. ხო, აი, კითხვები თუ გაქვთ, ახლა იმასთან დაკავშირებით, რაზეც ახლა ვისაუბრებ. რამე თუ იყო გაუგებარი. ან თუ გასაგები იყო ესეც რომ დამიდასტუროთ. მინდა რომ თქვენც აქტიურად იყოთ. გასაგები იყო. გასაგები იყო კაფერე. აჰა, კარგი. მაშინ ესე იგი დავიწყოთ უკვე უშუალოდ კოდზე გადავიდეთ. ესე იგი ჩვენ თქვით რომ HTML-ი გვჭირდება იმისთვის რომ საიტი ჩონჩხი ავაგოთ და HTML-ისთვის დაგვჭირდება ასე ვთქვათ HTML-ის გაფართოების ფაილის შექმნა. იმისთვის რომ მე რაღაცა ერთი სივრცე შევქნა, სადაც ვიმუშავებ ყოველთვის, შევქნი ყოველ დავალებაზე ხომა ყოველ ლექციაზე ახალ ფოლდერს. იმისთვის რომ აი მაგალითად ამას როდესაც დავარქვა რომ ლექცია P1, მაგალითად ესეთ ფოლდერი შევქნი, ყველაფერი ამ ლექციის სიგნით რაც მექნება ფოტოები და ფაილები დამატებული ყველაფერი ორგანიზებული მქონდეს ერთ ფოლდერში. რომ აი ეს იყოს ჩემი სამუშაო ფოლდერი და გარეთ არაფერს არ ვეძებ. ანუ მაქვს ერთი დირექტორია და ერთ დირექტორიაში მექნება განთავსებული მთელი სამუშაო ფაილები. ანუ ეს იქნება ჩემი ფოლდერი. ახლა ჩემი პრინციპი არის, მთავარი პრინციპი არის, რომ კოდის ედიტორში გავხსნა ის ფოლდერი, რომელ ფოლდერშიც უნდა ვიმუშაო. ეს არის საბლაიმის აიკონი, როგორც ხედავთ, საბლაიმს გავხსნით, თუმცა თქვენს მოგწერთ ლინკს საიდან შეგიძლიათ რომ ჩამოტვირთოთ და უბრალოდ ვიზუალურად მინდა გაჩვენოთ, როგორ გამოიყურება საბლაიმის ედიტორი. აი სულ ეს არის ედიტორი. ანუ არაფერი არ გვაქვს, არის ცარიელი სივრცე, ზემოთ არის ესეთი სამართავი მენიუები, როგორც ხედავთ, საიდან შეგვიძლია რომ ფაილი შევქნათ ან ფაილი დავამატოთ უკვე არსებული. ეს არის ცარიელი სივრცე, რადგან ჯერჯერობით არც ერთი ფოლდერის დირექტორიაში არ ვიმყოფებით და არც კოდი გვაქვს დაწერილი. და აი აქ მარჯვენა კუთხეში დავაკვირდეთ, წერია plain text-ი. ანუ ეს ფაილი ახლა აქ რასაც უყურებთ, არის იგივე რაც აი ცარიელი ფაილი რო შევქნა აქ ესეთი გაფართოებით. აი ნახეთ სად არის ტექსტ დოკუმენტი, აი იგივე არის. ეს არის ჩვეულებრივი ტექსტ დოკუმენტი, სადაც არაფერი არ არის აბსოლუტურად დაწერილი, ხო? ანუ თავიდან არის დეფაულტად ესეთი ცარიელი, თუმცა მე ახლა ეს ცარიელი ფაილი უნდა შევინახო იმ ფოლდერში, რომელ ფოლდერშიც ვიმუშავებ, ხო? ჩემთვის სამუშაო ფოლდერი არის ეს ლექცია 1, ამიტომ ამ ლექცია 1 ფოლდერს მთლიანად წამოვიღებ და ჩავაგდებ, აი ნახეთ, რას დავაკვირდეთ, იცით? ანუ ორი ვარიანტი შემიძლია, ორნაირად შემიძლია. რომ ეს სამუშაო ფოლდერი ჩავაგდო ედიტორში. პირველი მოვკიდო ხელი
წამოვიღო და უკიდურესად მარცხნივ ჩავაგდო. Და ნახეთ უკვე მარცხენა მხარეს გამოჩნდა ესეთი პანელი, რომელშიც ჩანს ის ფოლდერი, რომელი ფოლდერით ჩავაგდე. ეს ერთი ვარიანტი. და მეორე ვარიანტია, რომ დავაჭირო ზემოთ ფაილ, open folder. Та open folder-ზე მომნიშნო ის ფოლდერი, რომელიცაც მინდა რომ იმუშაო. ჩემ შემთხვევაში არის ლექცია 1, მომნიშნავ select folder და ცალკე გაიცნობა. ახლა ეს ორი რაღაც არის აბსოლუტურად ერთმანეთის იდენტური, ამიტომ მეორეს გავთიშავ და მქონდეს მხოლოდ ერთი. მე ვიმყოფები ახლა ამ ლექცია 1-ის შიგნით, რადგან ლექცია 1-ის შიგნით არაფერი არ მაქვს დამატებული, ჯერჯერობით სიცარიელია. თუმცა ახლა სადაც ვიმყოფები ამ ცარიელ ფურცელს შევინახავ, ნუ control S-ით შემიძლია და აგრეთვე file save as-ით. აი ესე. Save as it. Და აი აქ უკვე ლექცია 1-ის შიგნით უნდა შევქნა ფაილი, რომელიც იქნება HTML გაფართოებით, იმისთვის რომ ბრაუზერმა ასე ვთქვათ, აღიქვას ეს ფაილი და ბრაუზერში გამიხსნას ის ფაილი, რასაც მე შევქმნი. ხო, დავარქვათ მოდი index.html და index რა დაწერთვა აქ, ამას ცოტა მერე GitHub-ზე ცო გადავალთ, მერე უფრო კარგად განვიხილავთ, რადგან ანუ ზოგადად სახელი უნდა დავარქვათ აქ, რომ მაგალითად მეწეროს ესეთი რაღაცა ლექცია პირველი html პირველ ესეც შემიძლია, ანუ მარცხენა მხარეს უბრალოდ ფაილის სახელს წერს და მარჯვენა მხარეს აუცილებლად უნდა იყოს html გაფართოება. მაგრამ თავიდან ესე ინდექს არ ქნავენ ხოლმე და ჩვენც მოდი დავარქვათ ინდექსი და ნუ GitHub-ი მერე ამას უყურებს და პირველი ამგვარს გვიწოდავს და ამიტომ ინდექს მინდა რომ მივეჩიოთ თავიდან. დავარქვი სახელი ინდექსი, გაფართოება html და დავაჭერ saves. და უკვე ნახეთ შეიქმნა ფაილი. და აი ეს ფაილი, რომელიც შექმნილია ზემოდან ის სახელი დაეწერა, რა სახელიც დავარქვი და მარჯვენა კუთხეში plain text-ის ნაცვლად უკვე html-ი წერია, რადგან ეს ფაილი არის html გაფართოებით შექმნილი. და ლექცია 1-ის შიგნითაც გამოჩნდა ესეთი ფაილი და მეტობა ნაკლებობების ნიშანი აქვს ამ ფაილს წინ. ეს არის უბრალოდ html-ის სინტაქსი და ამ სინტაქსით ასე ვთქვათ, უნდა წეროთ უკვე ჩვენ html-ში ყველაფერი. ახლა უკვე უშუალოდ გადავალთ ტეგების სტრუქტურაზე. სანამ html გაფართოებით არ მექნება ფაილი, მანამდე რამე ტეგი რო დავწერო მე აქ, აბსოლუტურად ჩვეულებრივად აღიქვავს, ჩვეულებრივ ტექსტად აღიქვავს ედიტორი. როცა მექნება html-ის გაფართოებით შენახული, მაგ შემთხვევაში უკვე ტეგებს სხვა ფერებში გამოკვეთავს ედიტორი. ანუ ედიტორი მეხმარება იმაში, რომ ეს სწორი სტრუქტურით წერო, სად გაიხსნა ტეგი, სად დაიხურა და აი რამე სინტაქსური შეცდომაც რომ მქონდეს და მე კიდევ ბევრ რაღაცაში მეხმარება ედიტორი. პირველი ტეგი დავიწყოთ. ჩვენ ვთქვით, რომ HTML-ის მეხუთე ვერსიაზე ვწერთ და HTML-ის ბოლო ვერსია არის მეხუთე ვერსია და იმისთვის, რომ ბრაუზერი მივახვედრო, რომ მე ნამდვილად წერი HTML-ის ბოლო ვერსიაზე, უნდა დავწერო შესაბამისი ტეგი. ტეგები იწერება მეტობა ნაკლებობების შიგნით. აი ესეთი მეტობა ნაკლებობების შიგნით, აი ეს არის მეტობა ნაკლებობები, აი აქაც როგორც ხედავთ მეტობა ნაკლებობები წერია და ამის შიგნით ელემენტის სახელი, რომელი ელემენტითაც მაგალითად მინდა რომ ბრაუზერს მივახვედრო, რომ HTML-ის მეხუთე ვერსიაზე წერ. აი ეს ტეგი ცოტათი სხვებისგან არის განსხვავებული. Doctype HTML. აი ეს არის ზუსტად აი doctype html-ი. ამ ტეგის დაწერის მერე ბრაუზერი ხვდება იმას, რომ ეს არის ეს ფაილი არის html-ის მეხუთე ვერსიაზე დაწერილი. ეს არის გახსნის ტეგი, ეს არის დახურვის ტეგი და ეს არის უკვე ელემენტის სახელი, რაც არის ამ ტეგებში გნით მოქცეული და ელემენტის სახელი, როგორც ხედავთ, არის განსხვავებული ფერით წარმოდგენილი. ეს ყველაზე განსხვავებული ტეგი არის, როგორც ხედავთ, ეს არის რაღაც სახელის ნიშანი სხვა დანარჩენზე აფშირდება. ერთი ეს ტეგი არის, რომელზეც ცოტათი ესეთი განსხვავებული მნიშვნელობები გვიწერია. მაგრამ ამის მოთ უკვე როდესაც დავწერ HTML-ს, ანუ მთლიანი HTML-ის სტრუქტურა მინდა რომ ავაგო, აი HTML-ი უკვე ცოტა სხვანაირად გამოიყურება. HTML-ის შემთხვევაში გვაქვს გახსნის ტეგი და გვაქვს დახურვის ტეგი. ანუ გახსნის ტეგი არის, როდესაც მეტობა ნაკლებობების შიგნით წერია ელემენტის სახელი, ხოლო დახურვის ტეგი არის, რომ მეტობა ნაკლებობების შიგნით გვიწერია ესეთი დახრილი ხაზი და დახრილი ხაზის მერე წერია უკვე იმ ელემენტის სახელი. ახლა უკვე დანარჩენი კონტენტი ამ HTML-ის ტეგებს შიგნით უნდა დაიწეროს. აი ეს არის ესე იგი მთავარი ელემენტი, რომლის შიგნითაც იქნება თავმოყრილი ყველაფერი უკვე რასაც კი დავწერ შემდგომში. და სინტაქსი HTML-ის, აი ესე შემოიფარგლება, გვაქვს გახსნის ტეგი, გვაქვს დახურვის ტეგი. და როდესაც მე HTML გაფართოებით მაქვს შენახული მოცემული ფაილი, ედიტორი წხდება და შესაბამისად ედიტორმა შესაბამისი ფერი მიანიჭა. ნახეთ რომ გამოკვეთილი არის ტეგის სახელი ვარდისფერ ფერებში. ესე იგი HTML-ი არის ყველაფრის მშობელი ელემენტი. მინდა გავმოხილოთ ყურადღება ტეგების პრინციპზე.
შობენი შვილი სტრუქტურა აქ არის აუცილებლად დასაცავი. რაც იმას გულისხმობს, რომ ეს HTML-ი ყველაფრის გარედან, ასე ვთქვათ, ყველაფრის მშობელი არის, დანარჩენი ელემენტები, რასაც დავამატებ, რამე ტექსტს დავამატებ, იქნება ყოველთვის HTML-ის შვილი ელემენტი. და დავამატოთ HTML-ის შვილი ელემენტი და HTML-ის ერთი შვილი ელემენტი, ეს არის head tag-ი. და ამასაც გეტყვით რა შეგვჭირდება და რატო. რადგან ეს ჰედი არის HTML-ის შვიდი ელემენტი, შვიდი ელემენტი, ჩანაწერით შესაბამისად უნდა გავაკეთოთ. როგორც ხედავთ, ეს მესამე ხაზზე რაც მიწერია, ერთი ტაბით არის შემოწეული, აი ერთი ტაბით. რადგან ჰედი არის HTML-ის შვიდი, მშობელი შვილის სტრუქტურა რო წასაკითხად უკეთესად გამოიყურებოდეს, ყოველთვის ესე იწერება მშობელი შვილის სტრუქტურა. ანუ ჰედს რო კიდე მაგალითად შვილი ყავდეს, ესეც ერთი ტაბით შიგნით უნდა დაიწეროს. ანუ ნახეთ, როგორ მარტივად იკითხება, რომ ეს არის მშობელი, ეს არის შვილი. ამის შიგნით მოდი დავწერ კიდევ ერთ ტექსტს, ამასაც გაგიხსნით რა საკეთებს. ანუ ეს არის მშობელი, ყველაფრის მშობელი, მე არის ჰედი, ჰედი არის HTML-ის შვილი, მაგრამ ამ title-ის მშობელი. და ჰედს თავის მხრივ ყავს კიდევ შვილი ელემენტი, რომელიც არის title-ი. და კოდის სტრუქტურის დალაგება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეხლა ესე რომ ეწეროს, ჩვეულებრივად იმუშავებს ბრაუზერში. ბრაუზერი ამაზე არაფერს არ მეტყვის. ამ კოდსაც ესე წაიკითხოს და იგივესაც, რაც წეღან მეწერა, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენ კოდში ჩაიხედოს და კოდი მარტივად წასაკითხი იყოს, აუცილებელია რომ მშობელი შვილი სტრუქტურა იყოს დაცული. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. და თუ მაგალითად თქვენ ეს ყველაფერს ერთ ხაზზე დაწერთ, ეს იქნება ძალიან ცუდი. თქვენ კოდში რომ ვინმე ჩაიხედავს, თქოს რომ კოდის მშობელი შვილის სტრუქტურა არის ის და კოდის სტრუქტურა ისე არ უნდა იწერებოდეს. არავითარ შემთხვევაში ერთ ხაზზე არ დაწეროთ ხოლმე კოდი, იმიტომ რომ ესე არავინ არ წეს, ეს არის შეცდომა და არ იკითხება კარგად ესეთი კოდი. დავამატე მე head tag-ი. და head tag-ში რა ინფორმაცია დამჭირდება. ანუ HTML-ი როგორც გითხარით, ეს არის ყველაფრის მშობელი ელემენტი და შემდგომში უკვე დავამატე head tag-ი. Head tag-ში ჯერჯერობით მხოლოდ ერთი tag-ი დავამატე, ეს არის title tag-ი და title tag-ი არის ერთადერთი tag-ი, რომლის შიგნითაც რამეს როცა დავწერ, ვიზუალურად ბრაუზერში გამოჩნდება. სხვა დანარჩენ შემთხვევაში head tag-ის შიგნით იწერება ისეთი ინფორმაცია, როგორიც არის Google-ის საძიებო სისტემაში რა ტექსტით მოიძებნოს მაგალითად ეს შექმნილი ფაილი, მაგალითად CSS-ის სტილების შემოტანა მიდა, ფონტების შემოტანა მიდა. ესეთი ინფორმაცია იწერება head tag-ებს შიგნით. დანარჩენი, რაც ვიზუალურად მინდა რომ გამოჩნდეს, უკვე იწერება body-ის შიგნით. ეს არის body tag-ი და body არის საიტის მთლიანი ტანი. ანუ თვითონ tag-ის სახელიც გვეუბნება. და დავაკვირდეთ ისეთ რაღაცას, რომ head-ი და body, ანუ არც ერთი არ არის ერთმანეთის ასე ვთქვათ მშობელი. ორივენი არიან, ასე ვთქვათ, მეზობლები და ორივენი არიან ერთ დონეზე განთავსებული HTML-დან გამომდინარე. ანუ HTML-ი მშობელია, HTML-ს ყავს ორი შვილი ელემენტი, head-ი და body და head-ს თავის მხრივ ყავს კიდევ ერთი შვილი ელემენტი, რომელიც არის title tag-ით წარმოდგენილი. ანუ head-ის შიგნით, რასაც დავწერთ ვიზუალურად ბრაუზერში, მხოლოდ ამ tag-ის შიგნით არსებული ინფორმაცია ჩანს. დანარჩენი უკვე რაც იქნება ვიზუალურად, რამეს თუ დავამატეთ, ყველაფერი აბსოლუტურად უნდა იყოს body-ის შიგნით განთავსებული. სასებელი. ანუ აქ არის საიტის მთლიანი კონტენტი. მთლიანი კონტენტი. და ხო, ესე გვეწეროს. შევინახოთ ახლა ეს ცვლილებები, რაც დავამატე და სანამ ცვლილებებს შევინახავ ედიტორში, როდესაც გახსნილი მოლი ფაილი, ესეთი პატარა წრე ჩნდება, როცა რამე ცვლილებები შევიტანეთ ფაილში და არ გვაქვს შენახული. ხოლო როგორც კი შევინახავ, Ctrl F-ით შევინახავ, უკვე ის პატარა რგოლი გაქრა და ჩანს, რომ ეს იგი ყველა ცვლილება დამახსოვრებული მაქვს. აქ რო უბრალოდ ერთი სივრცეც და წერო, აი უბრალოდ გამოტოვება, უკვე ავტომატურად ეს X-ი რგოლად გადაიქცევა და აუცილებლად შესანახი არის ეს ფაილი. ანუ შევინახეთ ფაილი და ახლა ბრაუზერში გამოვაჩინოთ, როგორ გამოჩნდება ეს ყველაფერი, რაც დავამატეთ. ეს არის შექმნილი ფაილი index.html-ი რაც შექმნით, რადგან default browser-ი მე მაქვს Chrome-ი, Chrome-ის აიკონი დაემატა აქ და ის სახელი, რა სახელიც დავარქვი HTML-ს. და ეს არის, ნახეთ, აი Chrome აღიქვა მოცემული გაფართოება, 1 კილობაიტი აქვს ამ ფაილს და ანუ აქ წერია როდის შეიქმნა და როდის დააპდეით, ანუ ბოლოს დააპდეით და 1 წუთის წინ. კარგი, მოდი გავხსნათ ახლა ეს ფაილი. და ეს ფაილი გამოიყურება შემდეგნაირად. ანუ body-ის შიგნით რაც ჩავწერე საიტის მთლიანი კონტენტი, აი ეს ტექსტი დაეწერა body-ის შიგნით. ანუ აქ. და ახლა მინდა გავამახვილოთ ყურადღება ამ title tag-ზე. სანამ title tag-ში რამეს ჩავწერ, ბრაუზერში, როდესაც გახსნილი არის ეს web-გვერდი, ზემოთ წერია index.html.
აი title-ში გნი, title tag-ში გნი თუ ჩავწერდე მაგალითად ლექცია 1 შევინახავ. ამ ცვლების მე ყოველი ცვლების მე რა ცვლებასაც შევინახავ. აუცილებლად უნდა გადავარეფრეშო, გადავწვირთო ბრაუზერი, რომ ახალი ცვლები წამოიღოს. თუ არ გადავწვირთავ, ახლა აქ ლექცია 1 მიწერია და ეს ლექცია 1 არსად არ წერია. მაგ შემთხვევაში არ გამოჩნდება ვიზუალი. ამიტომ უნდა გადავწვირთო, როგორც კი გადავწვირთავ, უკვე ლექცია 1 რაც title tag-ების შიგნით ჩავწერე, ბრაუზერის თაბში ზემოდან დაეწერა. ანუ ეს არის ვიზუალურად ერთ-ერთი ტეგი, რომელიც ჩანს head tag-ის შიგნით. სხვა დანარჩენი რასაც დავამატე სხვა დანარჩენი ტეგები უკვე იქნება სხვა დანიშნულებით, ასე ვთქვათ, გამოყენებული. ვიზუალურად რამე თუ გვინდა რომ გამოჩდეს, ღილაკის დამატება დაგვჭირდება, ფოტოს დამატება, სათაური ტექსტი თუ რა იქნება, ყველაფერი იქნება ბადიშიგნით წარმოდგენილი. აქამდე ხო არის რამე გაუგებარი, რაზეც ვისაუბრე? არა, არაფერი. და მისთვის თქვენი ხმა გამოთვლილი გვაქვს ყველა სხვა? გასაგებია. აჰა, კარგი. მოდი ახლა ინსტაგრამში გავიყვანოთ. აჰა, კარგი. თუ რამე იქნება ხოლმე მკითხეთ, არ მოგერიდოთ. იმიტომ რომ მირჩენია რომ რაღაცა თუ გაუგებარია ის ახსნათ ახლიდან, იმიტომ რომ მერე ცოტა როცა გართულდება მასალა უფრო გაგუჭირდება ესეთი რაღაცების გაგება და თუ რამე გაუგებარი იქნება მითხარით. ახლა მინდა ინსპექტ ელემენტს შევეხო, სანამ კიდე რამეს დავამატებდი ამ კოდში. ინსპექტ ელემენტის გამოძახება ბრაუზერში შემიძლია ორი მეთოდით. იდეაში ორი მეთოდით და ნუ ერთი არის რომ ეხა ქრომი მაქვს გახსნელი და ქრომზე მარჯვენა კუთხეში სამი წერტილია და აქედან შემიძლია ავარჩიო more tools და more tools-ის ჩანართის შემდგომ developer tools-ს ავარჩიო და მარჯვენა მხარეს გაიხსნება ესეთი ელემენტი რომელიც ჯერჯერობით არის ცარიელი და მეორე ვარიანტი ეხა გავთიშო მეორე ვარიანტი არის სადაც დამჭირდება აი კონკრეტულად ამ კონტენტზე მაგალითად მარჯვენა ღილაკზე დავაკლიკო და დავაჭირო პირდაპირ inspect-ს და control shift L-იცაც შეიძლება რომ მოკლე გზით გავხსნა inspect element-ი. ეს არის ჩვენი inspect element-ი, აი ეს თავისი ასე ვთქვათ დადებითი ჩვისებებით. პირველი ჩანართი არის element ჩანართი და ამ ჩანართში არის ზუსტად ის კოდი წარმოდგენილი, რა კოდიც დავწერე editor-ში. ნახეთ, აქ რაც წერია. აქ რაც წერია, ზუსტად ის არის ასე ვთქვათ აქ წარმოდგენილი. ანუ აბსოლუტურად არ არის განსხვავება. იქ რაც გვიწერია ზუსტად აქაც ყველაფერი არის განთავსებული. სტილები არის ქვედა პოზიციაზე განთავსებული. სტილები ჯერჯერობით არაფერი არ გვიწერია, თუმცა რამე სტილი თუ იქნება დამატებული ყველაფერი ამ ვიზუალში იქნება განთავსებული. გვაქვს source ტაბი, source-ში არის ფოლდერი განთავსებული, რომელ ფოლდერსაც მუშაობთ, აი ეს არის ჩვენი სამუშაო ფოლდერი და ფოლდერის შიგნით გვაქვს ერთი index html-ი. ანუ source-ში იქნება შემდგომში უკვე რამე css ფაილი თუ გვექნება, რამე ფოტო თუ გვექნება, ყველაფერი იქნება ზუსტად იმ თანმიმდევრობით დალაგებული, რა თანმიმდევრობითაც გვექნება ფოლდერში, იმ შექმნილ ფოლდერში, სადაც მუშაობთ. აი ყველაფერი როგორც გვექნება, აქაც ანალოგიურად გამოჩნდება. ეხლა ჩვენი არსებული პროექტიდან გამომდინარე გაჩვენებთ ამ inspect elementis ჩანართებს. Ну, არის კონსოლი. კონსოლში თუ რამე ტიპის გამოფრთხილებელი მესიჯი არის, თუ რამე ერორია და რამე არ მუშაობს, მაგალითად, სტილები შემოვიტანე და არასწორი მისამართი მიუთითე, ეს ყველაფერი გამოჩნდება კონსოლში. და კიდევ რამე ტიპის ერორი თუ იქნება, ყველაფერი ჩანს ხოლმე კონსოლში. Ну, აქ network-ზე შეგვიძლია რომ აი ჩატვირთვაზე ვისაუბრე, აი როცა დავარეფრეშებ, რა დრო ჭირდება ამ ფაილის ჩატვირთვას და რადგან ძალიან პატარა ფაილებია, გვაქვს ფაქტობრივად აი ძალიან ცოტა დრო ჭირდება, რომ ეს გვერდი ჩაიტვირთოს, მაგრამ როდესაც ისეთი ტიპის ვებგვერდებს აუგროვთ, სადაც ბევრი ინფორმაცია არის დამატებული, დარეფრეშების დროს ნახავთ თითოეულ ფაილს რა დრო ჭირდება, რომ ჩაიტვირთოს და აქ შეგვიძლია რომ მაგალითად აი მედია ფაილები, ფოტოები, CSS-ის, JavaScript-ის ფაილები და რამე დოკუმენტები თუ არის, რას რა დრო ჭირდება, რომ ჩაიტვირთოს ამისი ასე ვთქვათ შემოწმებას გააკეთოს ან რამე ისეთ ვებგვერდზე რომელსაც ხშირად იყენებთ შეგეძლოთ რომ გადაამოწმოთ რა დრო ჭირდება მაგალითად ამა თუ იმ ფაილის ჩატვირთოს რომ მომხმარებელს ყველაფერი დროულად გამოუჩნდეს და თუ რომელიმე ფაილი არის ისეთი რასაც დიდი დრო ჭირდება და ეს აშკარად შეინიშნება მაშინ უკვე მოდიფიკაცია უნდა მოახდინოთ იმ ფაილის ესე იგი ძალიან ბევრი გიწერიათ ან ძალიან დიდი ფოტოებია საერთოდ უფრო ფოტოებზეა ხოლმე რომ ძალიან დიდი ფოტოები როდესაც ითვირთება ვიზუალში ზუსტად ჩანს ეს ფოტოები რადგან დიდი ზომის ფოტოს
საკითხებს მეტი დრო ჭირდება შესაბამისად და თან თუ ინტერნეტი არ გაქვს ისეთი კარგი როგორიც საჭიროა ასე ვთქვათ ეს ფოტოების ჩატვირთვა უფრო და უფრო რთული პროცესი იქნება და აქ კიდევ ასე ვთქვათ რასაც ჩვენ ახლა პრინციპში ну ეს ესეც ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩანართი არის როცა ვისაუბრე რომ შეგვიძლია რომ აი user-ის ქმედებები მაგალითად დავიმახსოვროთ ბრაუზერში, ბრაუზერის გათიშვამდე, ან მაგალითად სერვერზე გვინდა რომ გავაგზავნოთ ინფორმაცია, ამ თაბის გამოყენებაა საჭირო. თუმცა ჩვენ რასაც შევეხებთ ლექციების განმავლობაში, იქნება ეს element ჩანართი, იქნება სტილები, რაც დაგვჭირდება იმაში რომ ვნახოთ რა სტილები აქვს ამ თემ ფაილს, source-ით შეგიძლიათ ნახოთ და ნუ რამე error-ი თუ გვექნება, იქნება console-ში. და აი აქ უბრალოდ console-ში დამიწერა შეტყობინება რომ გახსნილი მაქვს desktop-ზე ესა და ეს რაღაცა ფაილი. ნუ სახელი რადგან ლექცია 1 დავწერე ქართული ფონტი ესე არ იქნება როგორც ხედავთ და ეს არის ფაილის გაფართოება რომელ ფაილზეც მუშაობ. ხო, ეს არის ჩვენი inspect element-ი და მინდოდა ვენახებინა რადგან რაც გვიწერია კოდში ზუსტად ისწერია ამ element-ებში. სხვა არსებულ web guard-ებზე რომელზეც ხშირად შედიხართ ხოლმე, იქაც შეგეძლიათ ნახოთ, აი მარჯვენა ღერაც დააჭიროთ და inspect elements შეხედოთ და ნახავთ როგორი HTML-ის სტრუქტურით არის აწყობილი, როგორი სტილები არის დაწერილი, ათა ამ ყველაფერთან ჩვეულებრივად გეკნებათ ცნობა. კარგი, ესე იგი, ჩვენ ვთქვით, რომ HTML-ში მნიშვნელობის მქონე ტეგები გვაქვს. და მე რომ მაგალითად ესეთი ბევრი ტექსტი მქონდეს დასამატებელი საიტის თლიანი კონტენტის სხვაგან სხვა ტექსტი მინდოდეს. ყოველთვის ეს ყველაფერს ბადიში ერთიანად აი ესე ვერჩევთ, ხო? აი ესე რომ მქონდეს შაყრელი მაგალითად, იმიტომ რომ თითოეულ ტექსტზე მაგალითად მინდა რომ სხვადასხვა სტილები განსაზღვრო, სხვადასხვა პოზიციონირება განსაზღვრო. და გარდა ამისა, საიტის თლიანი კონტენტი ეს სათაურია, უბრალო ტექსტია, ლინკია თუ რა ინფორმაციის მატარებელია, ამისთვის შესაბამისი მნიშვნელობის მქონე ტეგები უნდა გამოვიყენო. აი მაგალითად, საიტის თლიანი კონტენტი თუ არის უბრალო ტექსტია ეს რაც დავწერე აქ. ეს არის უბრალო ჩვეულებრივი ტექსტი, ტექსტისთვის მაქვს შესაბამისი მნიშვნელობის მქონე ტეგი. და ტექსტებისთვის ჩვეულებრივი ტიპის ტექსტები როცა გვაქვს, არ არის სათაური, არ არის ლინკი და უბრალოდ არის მოცულობითი ტექსტი, რაღაცის აღწერა, მაგალითად გვაქვს სტატია და სტატიის აღწერა გვინდა რომ დავწეროთ. ესეთი ინფორმაცია, სადაც უბრალოდ ტექსტი არის წარმოდგენილი, იწერება პარაგრაფ ტეგში და ტეგის სინტაქსი არის შემდეგნაირი: გავხსენით p ტეგი და დავხურეთ p ტეგი. აი ამის სიგნით უნდა მოვაქციო უკვე მთლიანი ტექსტი, რაც მექნება და როგორც ხედავთ, ანუ ეს პარაგრაფი არის ბადის შვილი ელემენტი და ბადის შიგნით არსებულ ელემენტს კიდევ ყავს შვილად ეს კონტენტი წარმოდგენილი. ანუ ჩვეულებრივი ტექსტის შემთხვევაში ყოველთვის გამოვიყენებთ პარაგრაფ ტექსტს. და ეს არის აუცილებელი, რომ პარაგრაფ ტექსში მქონდეს განთავსებული ტექსტის კონტენტი და არ მქონდეს ბადიში ეგრევე ჩაგდებული. ახლა როდესაც პარაგრაფი დავამატე, მოდი ნახოთ inspect element-ში ვიზუალურად როგორ გამოიყურება ჩვენი საიტის კონტენტი. ხო, ეს როცა შევინახე, ესეც უნდა გადავარეფრეშე. თუ არ გადავარეფრეშებ, არ გამოჩნდება განახლებული ვერსია. ანუ აქ როგორც ხედავთ, ესე იგი HTML-ი არის ყველაფრის მშობელი, HTML-ს ყავს ორი შვილი ელემენტი, ჰედი და ბადი. ჰედი რო ჩავშალოთ, აქაც title წერია, თუმცა დავხუროთ ახლა რადგან ჰედიშიგნით არაფერი დაგვიმატებია და ბადიშიგნით რო ჩავშალოთ, ბადის ყავს ერთი შვილი ელემენტი, ეს არის პარაგრაფ ტეგი და პარაგრაფს როცა ჩავშლით, უკვე ის ტექსტი გამოჩნდება, რა ტექსტიც ჩვენ გვაქვს დამატებული. ანუ აქაც მშობელი შვილის სტრუქტურა თვითონ ავტომატურად ალაგებს inspect element-ი, როდესაც ჩვენ ტეგების პრინციპს ავაწყოთ. ანუ აქ რო სულ რაღაცა მაგალითად აი ესე გვეწეროს, იქ inspect element-ი მაინც თვითონ დაალაგებს, მაგრამ კოდის სტრუქტურა, როცა სადაც თლიანი კონტენტი ეწყობა, ის მნიშვნელოვანი არის, რომ მშობელი შვილი სტრუქტურა სწორად იყოს დაცული და ტაბი ერთი ტაბით შიგნით იყოს შეწეული ყოველთვის შვილი ელემენტი მშობლიდან გამომდინარე. ეხლა ესეთი რამდენიმე ელემენტი ხო შემიძლია რომ დავამატო? და რა შემთხვევაში შემიძლია რომ დავამატო? თუ მინდა რომ ახალი კონტენტი დავამატო, ანუ ახალი აბზაცი ასე ვთქვათ. მაგ შემთხვევაში ახლიდან გავხსნი ისევ პარაგრაფ ტექსტს და პარაგრაფ ტეგის შიგნით ახალ ტექსტს დავამატებ. ანუ როგორც ხედავთ, ბლოკებად არის დაყოფილი ორივე, ხო? ეს არის ერთი დიდი ტექსტი, ეს არის მეორე დიდი ტექსტი. თუ მაგალითად ესეთ რაღაცას გავაკეთებდი, რომ ამ ტექსტს ცალკე პარაგრაფში არ დავამატებდი და იქვე მივამატებდი, მაშინ უბრალოდ ეს პარაგრაფი გაიზარდებოდა და ცალკე აბზაცი აღარ იქნებოდა. ანუ ყოველი ახალი აბზაცისთვის თუ დაგჭირდებათ აი ესეთი სტილის კონტენტი, რომ დახატოთ, ამ შემთხვევაში იმდენი პარაგრაფი უნდა გამოიყენოთ, რამდენი ტექსტიც გექნებათ. ანუ რამდენი პარაგრაფიც, რამდენი აბზაციც და
აქ ჭირდებათ ასე ვთქვათ, რომ ეს ახალი ახალი ელემენტი, მეორე ელემენტი და ასე შემდგომ. თუ ერთი დიდი ელემენტი გიქნებათ, მაგალითად აი დიდი სტატია არის, რომელიც ესე აბზაცებად არ არის დაყოფილი, ამ შემთხვევაში ერთ პარაგრაფის შიგნით გიქნებათ ჩასმული მთელი კონტენტი, მაგრამ ტექსტის როს ჩვეულებრივი ტექსტი როს აქ ჭირდებათ, აუცილებლად გამოიყენეთ პარაგრაფ ტეგი. ეს ჩვეულებრივი ტექსტების დროს, მაგრამ როდესაც სტატიაზე ვისაუბრეთ, ჩვენ სტატიას ჭირდება ხოლმე აუცილებლად სათაური. ეს სათაურებისთვის გვაქვს შესაბამისი მნიშვნელობის მქონე ტეგები, რაც გამოიყოფა H1-დან H6-ის ჩათვლით. ანუ ვიჯეროთ, ჩამოვწერ მოდი მე ტეგებს და ვნახოთ განსხვავებები, როგორ გამოიყურება სათაური 1 სათაური 6-ისგან. ანუ პირველი არის სათაური 1, ესეც გაიხსნა ტეგი და დაიხურა ტეგი და როდესაც სათაური დამჭირდება, ყოველთვის უნდა გამოვიყენო H ტეგები მნიშვნელობის მიხედვით. ანუ რა დანიშნულება აქვს ამასაც? ამასაც რა თქმა უნდა განვიხილავთ. მანამდე ჩამოვწერ. ყველა მინდა რომ ჩამოწერო და მერე უკვე განსხვავებას ვნახოთ. სათაური მე ახლა ისე წერ, ანუ ტეგების სტრუქტურას უფრო მარტივად წერ, იმიტომ რომ მაგაზე დიდი დრო არ დავკარგო, რომ აი გახსენი ტეგი, დახურა ტეგი. თქვენ თავიდან მინდა რომ ხელით მიეჭიოთ გახსენი ტეგი, დავწეროთ H5, მერე დავწეროთ კონტენტი და სათაური 5. აი ესეთი სტრუქტურით რო წაროთ, ანუ გახსენი H6, დახურე სათაური 6 ჩავწერე და ახაც ესე აიხურა ტეგი. ახლა მოდი ვნახოთ ვიზუალურად როგორ გამოიყურება ის დაწერილი ტექსტი, რაც დავამატეთ, ანუ ეს სათაურები. სათაურები როგორც ხედავთ, H1-დან H6-ის ჩათვლით, რაც უფრო მნიშვნელოვანი არის სათაური, უფრო დიდი ზომის ფონტი აქვს, ნახეთ? ანუ H1 არის ყველაზე მნიშვნელოვანი სათაური ერთ ვებგვერდზე. ანუ ეს H1-ში შეიძლება შეიძლება იყოს ისეთი ინფორმაცია განთავსებული, რაც არის ძირითადი მესიჯი, როცა რამე ვებგვერდზე შედიხართ და პირველი ძირითადი მესიჯი რაც ხვდებათ ხოლმე, ესეთი ტიპის ინფორმაცია არის H1-ში შეგნით ხოლმე განთავსებული. რადგან H1-ში შეგნით რა ძირითადი მესიჯიც ეწერება, Google-ი ამასაც აქცევს ყურადღებას, რომ აი H1-ში რაც წერია, იმის მიხედვით ეძებს კონტენტს. ამიტომ თუ ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი ტექსტი გექნებათ, H1-ში ჩაწერეთ. და H1 ერთხელ შეგძლიათ გამოიყენოთ ინდექს HTML-ზე. ანუ მეორე ინდექს HTML თუ გექნებათ, კიდე იქაც შეგძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ აი აქ მხოლოდ ერთხელ შეგძლიათ გამოიყენოთ H1. სხვა დანარჩენები H2, H3, H4, 5 და 6 ჩვეულებრივად რამდენჯერაც დაჭირდებათ, იმდენჯერ გამოიყენეთ. და ამ ტეგების გამოყენება უნდა განპირობებული იყოს მნიშვნელობიდან გამომდინარე. აი სათაური რამდენად მნიშვნელოვანი არის. მაგალითად, როდესაც რაღაც სტატიის სათაური არის, სტატიის სათაური შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი არ იყოს, როგორიც მაგალითად რაღაცა ბლოკის სათაური, სადაც კონკრეტული ინფორმაციაა განთავსებული. აი მაგალითისთვის მოდი ჩვენებთ ერთ გვერდს და სათაურების პრინციპი რო განვიხილოთ, ეს არის მაგალითად რაღაცა პროექტების სათაური, ხო? ეს სათაური უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე ეს სათაური. შესაბამისად, ამაზე თუ მაგალითად გამოყენებული იქნება H4 ტეგი, ამაზე შეიძლება გამოყენებული იყოს H3, რადგან ეს სათაური ნაკლებად მნიშვნელოვანი არის ვიდრე ეს. ანალოგიურად, ოდესა ჩამოვაწყოთ, აი ეს უფრო პრიორიტეტი სათაულია, ესეც პრიორიტეტი სათაულია, თუმცა აი ეს სათაურები არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, როგორიც ეს სათაურები. თვითონ ვიზუალურად გვაჩვენებს რა რამდენად მნიშვნელოვანი არის. აი როდესაც ვებგვერდზე შემოვიდივართ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სათაური. ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი, ანუ დიზაინის მიხედვითაც შეგიძლიათ თქვენ მარტივად განსაზღვროთ, რომელი სათაური უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ იმის ხედვით გამოიყენოთ ტეგები. სათაურისთვის ყოველთვის H1-დან H6-ის ჩათვლით გამოიყენეთ ტეგები, რადგან H7 უკვე აღარ არის. თუ სათაური გინდათ და ნაკლებად მნიშვნელოვანი სათაური გინდათ და ამოწოს გამოიყენეთ H6. სხვა შემთხვევაში თუ ჩვეულებრივი ტექსტი აუცილებლად გამოვიყენებთ პარაგრაფ ტექსტს. მიუხედავად ხო განსხვავებას, რა დროს უნდა გამოიყენოთ H ტეგები H1-დან H6-ის ჩათვლით და რა დროს პარაგრაფი. კი, ხო? კარგი. ძალიან კარგი. კითხვები არ გვაქვს, ხო, ესე იგი? მე არა. ხო, ნუ ჯერჯერობით ეს არის. კითხვა. კითხვა გაქვს? აჰა.
ესე იგი სათაური ერთი არის, ერთადერთი რომელიც მხოლოდ ერთხელ შეგვიძლია, ესე იგი რომ გამოვიყენოთ და სხვა დანარჩენი ვთქვათ რამდენჯერმე, ხო? კი, რამდენჯერმე შეგვიძლია, იმიტომ რომ სათაური ერთი არის ძირითადი მესიჯის მატარებელი და ძირითადი მესიჯი არის ერთ H1 ტექსში წარმოდგენილი. როდესაც შედიხარ ვებგვერდზე და მაგალითად გაყიდე ონლაინ ან იყიდე ონლაინ ავტომობილი, მაგალითად შენი ვებგვერდის ძირითადი მესიჯი, რაც SEO-სთვისაც დაგჭირდება, არის ეს. შესაბამისად, ის H1-ში უნდა იყოს ჩასმული, მაგრამ ეგეთი მესიჯი 10 თუ გაქვს, მაგ შემთხვევაში H1-ში თუ ჩასვავს უყველას, ესე იგი SEO აღარ მიხვდება რომელი მესიჯით მოძებნოს შენი ვებგვერდი. შესაბამისად, H1-ს ეს დანიშნულება აქვს, რომ ერთხელ შეგვიძლია გამოვიყენოთ ერთ ინდექს HTML-ზე. მაგრამ თუ ესეთი 10 გვერდი მაქვს, მაგალითად სიახლეებისთვის ძალკე მაქვს, ბლოგისთვის ძალკე მაქვს, იქ შემიძლია რომ გამოვიყენო. უბრალოდ აი ამ ინდექს HTML-ში სადაც აქვს ერთი HTML ტეგი მაქვს და body მაქვს, აი body შიგნით ეს ერთხელ უნდა გამოვიყენოთ, რომ საიტის სტრუქტურა სწორად კონდეს საწყობილი. დანარჩენი უკვე რა დანიშნულება აქვს სათაურს, იმის მიხედვით გამოიყენებ შესაბამის ტეგებს. მადლობა. კარგი, ესე იგი სათაური ვისწავლეთ, ვისწავლეთ ტექსტის დამატება. მოდი ახლა დავამატოთ ლინკი. ან ძალიან ხშირად, როდესაც რამე ვებგვერდზე ხართ შესული ხოლმე, მაუს რომ მიიტანთ, აი მაგალითად სადმე, აი მაუს რომ მიიტანთ, მაუსის ფორმა იცვლება, როგორც ხედავთ, ეგრეთ წოდებული პოინტერი ხდება, რომ ესე იგი სადღაც დაკლიკვადი არის ეს ელემენტი და ამის კლიკზე რაღაცა ხდება. ან ფერი ეცვლება ხოლმე, ან აი უბრალოდ Google-შიც რომ რაღაცა მოძებნოთ, მაგალითად ტესტი მოძებნოთ, როგორც ტესტი ჩავწერე, Google-შიც როდესაც რაღაცას მოძებნით, აი მაუს რომ მიიტანთ, ესე იგი დაკლიკვადი არის ეს ელემენტი და უნდა გადავიდეთ და შევიდეთ ამ ვებგვერდზე. ხო, აი ამ ლინკების გაკეთებაც, რა თქმა უნდა, HTML-დან ხდება და მნიშვნელობის მქონე ტეგებიც ამისთვის გვაქვს შესაბამისად წარმოდგენილი. და ამისთვის გამოვიყენებ, როდესაც ლინკი მჭირდება, ან დაკლიკვაზე სადღაც მინდა რომ გადავამისამართო მომხმარებელი, გამოვიყენებ ATX. აღსნით და დავხურავ. და შიგნით ჩავწერ და კლიკეთ აქ. რაცა ესეთი დაკლიკეთ. ახ. ეს აქ. შეიძლება ახლა ეს ტეგი ჩვეულებრივად იქნება ვიზუალურად და რომ გადავამოწმოთ ბრაუზერში, დააკლიკეთ აქ. შეიძლება ჩვეულებრივია, ნახეთ მაუსი მივიტანე და არაფერი არ შეცვლია და ანუ ის კურსორი არ შეცვლია, რაც აქ მქონდა. ATX როდესაც დავამატებ, აუცილებლად მჭირდება ატრიბუტი. და ამ ატრიბუტში უნდა გავუწერო, დააკლიკეთ აქ სრო დავაჭერ, სად გადავამისამართო მომხმარებელი, ხო? ამიტომ, როდესაც ATX დავამატებ, ესეთი დამატება არის შეცდომა, ყოველთვის შესაბამისი ატრიბუტი უნდა გავუწერო და ეს ატრიბუტი არის ATX-ის შემთხვევაში href და ატრიბუტები იწერება გახსნის ტეგებს შიგნით, აი აქ და ატრიბუტის სახელი არის href ამ შემთხვევაში და ეს href არის აუცილებელი ატრიბუტი, როცა ATX დავამატებ, ყოველთვის უნდა გავუწეროთ ეს ატრიბუტი href, რადგან ეს href გვეუბნება, რომ ამ ბრჭყალების შიგნით უნდა ჩავწეროთ მისამართი, სად გადავამისამართოთ მომხმარებელი, როცა დააჭერს, დააკლიკეთ აქ, აი ამ ტექსტზე. და მოდი ჩვენ მაგალითად Google-ზე გადავამის, Google-ის საიტზე გადავამისამართოთ და დავწეროთ https-ი, აი დავწეროთ მისამართი google.com. ანუ ეს ლინკი სადაც მინდა რომ გადავამისამართო და სულ ყოფილად უნდა დავწერო პროტოკოლი, რომელ პროტოკოლს იპოვეს, ანუ დაცული პროტოკოლით არის თუ ჩვეულებრივი http პროტოკოლი, ანუ ლინკი უნდა ჩავწერო უბრალოდ ისე, როგორც აი ახლა მაგალითად აი უბრალოდ google.com-ზე რომ შევიდე, ნახეთ, ამას დავაკოპირებ და სადღაც აი აქვე ჩავაგდებ, ნახეთ, https-ს აკოპირებს, მიუხედავად იმისა, რომ აქ უბრალოდ google.com-ი წერია და მე უბრალოდ ხელით შევიყვანე ეს ტექსტი. ანუ როდესაც თქვენ href-ში მისამართ მიუთითებთ, აუცილებელია რომ ესეთი მისამართით მიუთითოთ, იმიტომ რომ გაიხსნათ რა შემთხვევაში აი უბრალოდ google.com-ი რომ დაწეროთ, დაკლიკვაზე არ გადაგიყვანთ google-ის საიტზე და ვერ მოიძებნაო დაგიწერთ, ანუ page not found-ი. ანუ ესე იგი href-ი დავამატეთ, და ატრიბუტი როგორც ხედავთ არის მწვანე ფერში წარმოდგენილი, ტეგების სახელი არის ვარდისფროთ, ატრიბუტი არის მწვანე ფერში, ხოლო ატრიბუტის მნიშვნელობა რაც ამ ბრჭყალებში არის გადმოცემული, ეს უკვე ყვითლად არის, ამას ედიტორი აძლევს თავის ფერს, ხოლო ტექსტი, ჩვეულებრივი ტექსტი, რომელსაც არანაირი დანიშნულება არ აქვს ტეგის მხრივ, ტექსტი არის უკვე თეთრ ფერში წარმოდგენილი. მოდი შევინახოთ, კერძო შენახული ქონდა უკვე, გადავარეფრეშოთ ჩვენი გვერდი და დააკვირდით აი ამ ტექსტს თავიდან როგორ გამოიყურებოდა და გადაჭერთვის მერე ნახეთ, უკვე ხაზი აქვს ქვემოთ გასმული და ფერი შეეცვალა. და როდესაც Google-ში რამეს მოძებნით, ზუსტად ანალოგიურად აი ეს ტესტი რომ მოძებნით, ანალოგიურად ჩვენს ნახეთ, ანუ რაღაც ლურჯ ფერში არის წარმოდგენილი Google-ში კონტენტი და მაუსის მიტანაზე მერე უკვე ხაზი ესპორა, მაგრამ ჩვენ როდესაც დავამატეთ ATX შესაბამისი ატრიბუტი, უკვე მაუს როცა მივიტანთ, ნახეთ, კურსორი შეიცვალა. დააკლიკეთ აქ, დავაჭერ
და დაჭერის შემდგომ შემიყვანა Google-ის საიტზე. ანუ გადამისამართება გავაკეთეთ იმ ვებგვერდზე, რამის სამართლეც მიუთითეთ HREF-ში. ანუ როგორც ხედავთ, ეს HREF-ი თუ არ ეწერა, მაშინ ჩვეულებრივი ტექსტი იყო და ჩვეულებრივი ტექსტი თუ მინდა მაშინ ატეგი რატო უნდა გამოვიყენო, მაშინ ჩვეულებრივად ან სათაურის ტეგი გამოვიყენო და ან პარაგრაფ ტეგი. სხვა შემთხვევაში ჩვეულებრივად როცა HREF-ს დაუწერთ, ჩვეულებრივად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ეს ატეგი. ატექს კიდევ შეგვიძლია სურვილის მიხედვით დავამატოთ ერთი ატრიბუტი. ანუ ეს HREF-ი ხო თქვით, რომ სავალდებულო არის და მეორე ატრიბუტი არის, როდესაც დააკლიკეთ აქ დავაჭერ, ნახეთ, ეხლა იმ გვერდზე ვე მიხსნით. მაგრამ თუ მინდა მე რომ მომხმარებელი როცა დააჭერს, დააკლიკეთ აქ, ცალკე ტაბში გავხსნა და არა აქვე, ან ჩემი ვებგვერდი არ დატოვოს, ცალკე მინდა რომ გამიხსნას. ამ შემთხვევაში უკვე შემიძლია ერთი ატრიბუტი დავამატო, ეს არის target ატრიბუტი და ამ ატრიბუტს გადავწერ მნიშვნელობა, რომ ცალკე გვერდზე გამიხსნას, ან ცალკე blank-ი. ან ცალკე ტაბში გახსნას ბრაუზერში და გადავარეფერშოთ და გავტესტოთ. დააკლიკეთ აქ როცა დავაჭირე, ანუ ჩემი ვებგვერდიც დამიტოვა. და ცალკე გამიხსნა google.com-ი. ანუ ესე სურვილის მიხედვით არის, იმიტომ რომ შეიძლება ყოველთვის არ გინდოდეთ, რომ მომხმარებელმა მაგალითად ცალკე ტაბში გაიხსნას ესა თუ ის ვებგვერდი. შეიძლება იქვე გინდოდეთ. მაგალითად, გინდათ, რომ უბრალოდ სხვა გვერდზე გადაამისამართოთ index2.html-ზე. ამ შემთხვევაში აქ პირდაპირ ჩაუწერთ index2.html-ი. და იქ გადაამისამართოთ ჩვეულებრივად. მოდი აი პრინციპში შევქნათ მეორე HTML-ის ფაილი, დავარქვათ index2.html-ი. და აქაც უბრალოდ იგივე ძირითადი ტეგები უნდა დავამატო, რა ტეგებიც აქ დავამატე. ანუ პირველი იყო doctype HTML-ი, ანუ ახალი index.html-ი არის, რომელიც იგივე ფოლდერში არის განთავსებული, რომელიც ფოლდერშიც მანამდე მუშაობდი. ესე იგი, doctype HTML-ი დავწერო. მეორე ტეგი იყო HTML-ის მთავარი ტეგი. დავხურეთ, მე მჭირდებოდა head tag-ი. Header-ი არა, head tag-ი, იმიტომ რომ head-სა და header შორის განსხვავება. ამის შიგნით მინდოდა title tag-ი და title-ის შიგნით მაგალითად დავარქვათ, ეს იყოს პირველი გვერდი, გადავაკეთოთ. პირველი გვერდი, ქართულად დავწეროთ. პირველი გვერდი. შევინახოთ და ამას დავარქვათ მეორე გვერდი. ადიშიგნითაც იმისთვის რომ მიხვდეთ რომ ნამდვილად მეორე გვერდზე ვიმყოფებით. ადიშიგნითაც დავამატოთ HTML-ი, ანუ ეს ხო უკვე სხვა HTML გვერდი აქვს, შემიძლია ის რო H1-ი გამოვიყენო და H1-ი შიგნით დავწეროთ რომ მეორე გვერდის სათაური. სათაური. ეხლა ეს გვერდი რო გავხსნათ, ანუ აქედან რო შეგიძლიათ გახსნათ, ან თვითონ ფოლდერი შეგნით index2, თუმცა აი აქედან ვერ როცა მარჯვენა ღილაკს დააჭერთ, open in browser, default browser-ი რაც გაქვთ არჩეული, იმაშივე გაგიხსნით. ეს არის მეორე გვერდი, ეს არის პირველი გვერდი. ეხლა მინდა რომ დააკლიკეთ აქ რო დავაჭერ, Google-ის ნაცვლად Google-ი რომ ეწერა, გადავამისამართო აი ამ მეორე გვერდზე. თქვენი აზრით რა უნდა შევცვალო პირველ გვერდზე, აი აქ, იმისთვის რომ index2.html-ზე გადავამისამართოს? HREF-ში დავწერთ index2.html-ი. კი ბატონო, index2.html-ი. ანუ იმ ფაილის სახელი, რომელ ფაილსაც უნდა მივმართო. და ამ შემთხვევაში ხა ეს რაღაცას მივიღებ. დააკლიკეთ აქ, დავაჭერეთ ცალკე ტაბში. არა, ერთი წუთი არ დამირეფრეშებია. ხო, აი დარეფრეშებული არისო. ანუ დავაჭერე, დააკლიკეთ აქ და გადმომიყვანა მეორე გვერდზე. ეხლა მეორე გვერდზეც დავამატოთ ატეგი, რომ უკან დაბრუნება, ან ესეთი რაღაცა გვეწეროს. დავწეროთ აქ უკან დაბრუნება. დაბრუნება და უკან დაბრუნებაზე დაჭერის დროს ისევ index1.html-ზე გადავამოწმოთ. index.html. ანუ ესე უკვე ჩვენ გავაკეთეთ ორი, აი ჯერ შევამოწმოთ პრინციპში, აი გავწერთ ყველაფერი ესენი რაც გვაქვს, რომ დამატებით ყურადღება ამაზე არ გამახვილდეს. დავაჭირე, დააკლიკეთ აქ, გადავედი მეორე გვერდზე, დავაჭირე უკან დაბრუნებას, დაბრუნდი ისევ პირველ გვერდზე. ანუ ნებისმიერი გვერდების დაკავშირება ერთმანეთთან თუ დაგჭირდებათ, რაც თქვენს მიერ არის შექმნილი, ან მაგალითად Google-ის რომელიმე გვერდზე გინდათ გადამისამართება, ან Google-ი არ იქნება ვიდეოზე გინდათ გადამისამართება, ყველა შემთხვევაში დაგჭირდებათ ატეგი. როცა გინდათ რომ სადღაც გადაამისამართოთ რაღაცაზე დაჭერის დროს. ხო, შეიძლება მესამე გვერდიც გქონდეთ და მაგალითად აი აქაც შეიძლება რომ რამდენიმე ატეგი გამოიყენოთ. ერთი აქ გადაამისამართებოდეს და მეორე იყოს https-ი, ისევ გუგლს დავამატებ.
Google Chrome და აქ მაგალითად იყოს Google. რაც ესე იწერეთ. ანუ ატლი რამდენიც დამჭირდება, იმდენი შემიძლია რომ გამოვიყენო. აი ეს Google-ზე გადამისამართდება, ხოლო წინა უკან დაბრუნებაზე დაჭერის დროს ისევ პირველ გვერდზე დაბრუნდებით. ანუ ამგვარად შეგვიძლია უკვე დაკავშირება ჩვეულებრივად ერთი HTML-ის ფაილის მეორე HTML-ის ფაილთან. Ну დღეს განვიხილეთ ესე იგი სათაურები, განვიხილეთ პარაგრაფი, განვიხილეთ ატეგი. Და დღეს კიდევ რაც მინდა განვიხილოთ არის ფოტოს დამატება, იმიტომ რომ ტექსტები დავამატეთ, ოკეი, მაგრამ მოდი ფოტოც დავამატოთ, რადგან ფოტოც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ კონტენტი ფაქტობრივად ფოტოს გარეშე არ ეწყობა. Ну, პირველ რიგში რაც დაგჭირდება, რამე ფოტო მოვიძიოთ ინტერნეტიდან, რა ფოტოს დამატებაც გვინდა, მაგალითად programming დავწეროთ. მოვიძიოთ რამე ფოტოები და ჩამოვწერთოთ. Ну, ავარჩიოთ მაგალითად ეს. Там ზუსტად HTML-ის კონტენტი არის გადმოცემული. Ну, ჩამოვწერთავ ამ ფოტოს Save Images და შევინახავ იმ ფოლდერში, რომელ ფოლდერშიც მუშაობ. ჩემთვის სამუშაო ფოლდერია ლექცია 1. უბრალოდ ესეთ რაღაცას გავაკეთებ. ფოტოები, რადგან შეიძლება ბევრი მქონდეს. ფოტოებისთვის ყოველთვის მექნება ცალკე ფოლდერი, რომელსაც დავახსნებ Image და ეს Image იქნება აუცილებლად ლექცია 1-ის სიგნით. რადგან მე 10 და 20 ფოტო მექნება, ყოველთვის ერთად იქნება ეს ყველაფერი თავმოყრილი და ლექცია 1-ის სიგნით ზემოდან ანუ არ იქნება დაყრილი და აუცილებელი არის რომ ფაილების სტრუქტურა კონდეს დალაგებული. აი CSS-ისთვის როცა დავამატებთ CSS ცალკე ფაილი კონდეს, ფოტოებისთვის ცალკე კონდეს, JavaScript-ის ფაილები ცალკე, რომ მარტივად იყოს ასე ვთქვათ ფაილების ორგანიზება შემდგომში განხორციელებული. ანუ ფოტოებისთვის შევქმნი ფოლდერი და აი ამ ფოლდერის შიგნით დავამატებ უკვე აი image და programming და ვარქვათ. Programming. ანუ ამ ფოტოს სახელი არის programming და შევინახოთ. ჩამოიწერთა ფოტო და უკვე როცა გავხსნით editors დამატებული ფოლდერი რომელიც ლექცია 1-ში დავამატე აქვე არის და როდესაც ჩავშლი ამ image folder-ს უკვე ჩანს ის ფოტო რომელიც დავამატე ეს არის ჩემს მიერ დამატებული ფოტო მაგრამ ეხლა ეს ფოტო უნდა შემოვიტანო index.html-ში სანამ არ შემოვიტან პირველ გვერდზე აი ესეთი რაღაცა ჩანს ანუ ფოტო არ არის ჩატვირთული მარტო ის რომ ფოლდერში ჩავაგდე იმ ფოლდერში რომელ ფოლდერზეც მუშაობ არ არის საკმარისი აუცილებლად შესაბამისი ტეგი უნდა გამოვიყენო რომ მიუწ და იმ ფოტოს რომელიც მაქვს image folder-შიდან ჩამოტანილი. ესე იგი, იმისთვის რომ დავამატოთ ფოტო, ფოტოსთვის გვაქვს ცოტათი განსხვავებული ტიპის ტეგი, ეს არის image ტეგი. როგორც image text-ს გახსნის და დახურვის ტეგი ესე არ აქვს, რადგან გახსნის და დახურვის ტეგი აქვს ისეთ ელემენტებს, რომლის შიგნითაც რაღაცა კონტენტი უნდა განთავსდეს. მაგრამ ფოტოს შემთხვევაში ჩვენ ერთადერთი გვჭირდება წყარო, სად არის ფოტო განთავსებული. ანუ image-ზეც გვჭირდება აუცილებელი ატრიბუტი, ეს არის source-ი. ანუ წყარო უნდა მივუთითოთ, სად არის ჩვენი ფოტო განთავსებული, რომ ჩაგვეწერთო შემდგომში. ატეგის შემთხვევაში თუ ქონდა აუცილებელი ატრიბუტი href-ი, სადაც link-ი უნდა მიგვეთითებინა, სად უნდა გადამისამართებულიყო, ფოტოს შემთხვევაში გვექნება აუცილებლად source-ი, ანუ ფოტოს source-ი უნდა დავწეროთ აუცილებლად და ამ ჭყალებში უნდა გადავცეთ მისამართი, სად არის ფოტო განთავსებული. ჩვენ შემთხვევაში აი ესეთი სიტუაცია გვაქვს, index.html-ის გვერდით არის image folder-ი, ანუ ჯერ უნდა ჩავწერო image-ის folder-ი, შევიდე ამ folder-ში და folder-ში როდესაც შევალ, უნდა მივაკითხო იმ ფოტოს, რომელი ფოტო შემოტანაც მინდა კონკრეტულ გვერდზე. ამ შემთხვევაში უნდა დავწერო იმ ფოტოს სახელი, რომელი ფოტოს სახელი შემოტანაც მინდა, ანუ programming.jpg და დავწეროთ, მოდი programming.jpg. ანუ ეს იმის მსჭირდება, რომ ფოტო რა გაფართოებით არის, ესეც მიჩითებული იყოს, რადგან შეიძლება მე მქონდეს png გაფართოება, შეიძლება იყოს svg გაფართოება და რა გაფართოებით შემოვიტანო ფოტო. და default გაფართოება რაც არის jpg, როცა ფოტო ჩამოვწერთე, იმ გაფართოებით უნდა შემოვიტანო. მე თუ აქ მაგალითად png-ს ჩავწერ, ამ შემთხვევაში ფოტო არ ჩამეწერება, იმიტომ რომ ეს ფოტო არ არსებობს, არ მაქვს მე ამ ფოლდერში. და დავაკვირდეთ ხოლმე ამას, რომ გაფართოებაც აუცილებლად სწორად გვეწეროს. შევინახავ ახლა ამ ცვლილებას, რაც დავამატე, გადავწერთოთ ბრაუზერით და უკვე ჩაგვეწერთო ფოტო. Ну, უბრალოდ ფოტო ძალიან დიდი არის და ეს ჯობია რომ დავინახოთ. ეს არის ჩვენს მიერ დამატებული ფოტო და ფოტოს ამ შემთხვევაში ზომები რამე თუ გვინდა რომ გადავცეთ, ეგ უკვე სტილების თემაა და სტილებს დღევანდელ ლექციაზე არ განვიხილავთ. უბრალოდ HTML-ის სტრუქტურის დონეზე მინდა რომ მივხვდეთ, როგორ ხდება ფოტოს დამატება. ახლა მოდი გავაკეთოთ ესეთ შემთხვევა, რომ აი აქ JPG-ს ნახავთ და ვწერო PNG. კი, აი სახელი შეცვლა თუ დაგჭირდება, აი rename-ი შემიძლია გავუკეთო და ამას მაგალითად ტესტი რა დავარქვა, კოდში საუცილებლად უნდა შევცვალო სხვა შემთხვევაში, ამას თუ ტესტი ერქმევა.
ამას თუ ტესტი ექნება და უკვე ტესტი ქვია. მე კიდე აქ მიწერია programming GPG. ამ შემთხვევაში ნახეთ, ახლა როცა გადავწურთ, ფოტო აღარ ჩამეჭურთება და ფოტოსთან გამოჩნდება ესეთი აიკონი. Da iconshi gamochteba eseti ragatsa nakhet anu konsolshi ro gadavidet gvaqs errori ro da errorshi tseria eseti ragatsa ro eseti ragatsa tseria rom programming gpg ar moizebna radgan mochemul foldershi rasa chen miakitxe eseti gafarts sakhelis faili ar gaqs uge testat chevsvale amito akats testi unda davzero და როდესაც ტესტს დავწერ, უკვე ჩაულებრივად ჩაგვეწურთება რეფრეში შემდგომ ფოტო. მაგრამ ერთი ატრიბუტი არის, ეს არის alt ატრიბუტი, რაზეც მოიწერეთ. Alt ატრიბუტი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, მაგალითად დავწეროთ image-ი. ანუ alt ატრიბუტში წერთ ლოგიკურ სახელს, რა დანიშნულებად აქვს მაგალითად ამ ფოტოს. აი ეს რადგან ჩაულებრივი ფოტო არის, უბრალოდ alt-ში ჩავწერ image-ს და ეს alt-ი რა დროს ჩანს. როდესაც ფოტო არ ჩაგვეწურთება, აი აქ არასწორ სახელს დავწერ მაგალითად. როგორც არ შეიტურთება ამ შემთხვევაში გამოჩნდება ის პატარა აიკონი, რაც ფოტოს არ ჩატვირთვაზე ჩანს ხოლმე და ტექსტი, რაც alt-ის შიგნით გვეწერება. სხვა შემთხვევაში ვიზუალურად alt-ის შიგნით არაფერი არ გამოჩნდება, თუ სწორად გვიწერია. აი ესეთი რაღაცა, თუ სწორად გვიწერია ფოტოს მისამართი, ამ შემთხვევაში არ გამოჩნდება alt-ის შიგნით რა გვიწერია და ეხა ისევ გადავწვირთო, ფოტო ჩაიტვირთო და alt-ის შიგნით რა წერია ამ შემთხვევაში არ ჩანს. თუმცა alt-ს აქვს კიდევ ერთი დამატებითი დანიშნულება sales თვალსაზრისით, რომ აი როდესაც ვარქმევ რაღაცა სახელს, სახელს ფოტოს, ამის მიხედვით ეძებს უკვე Google-იც და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს სტრუქტურაც სწორად კონდეს დალაგებული და რადგან მაგალითად თუ მე მაქვს online მაღაზია და online მაღაზიაზე მაქვს განთავსებული ფოტოები და აი ამ სორში მაქვს მაგალითად iPhone 12-ის მოდელი, alt-ში ჩავწერო, რომ ეს არის iPhone 12 რაღაცა ფერია. მიხვდით ხო დანიშნულებას ფოტოს რა მნიშვნელობაც აქვს, ის უნდა გვეწეროს alt-ში და უბრალოდ აქ ტესტი არ უნდა გვეწეროს, ანუ ეს არასწორი არის. თუმცა როგორც გითხარით, აქ არსებული ტექსტი მარტო იმ შემთხვევაში გამოჩნდება, როცა ფოტო არ ჩაიტვირთება. და ფოტო შეიძლება არ ჩაიტვირთოს მაგალითად სერვერზე, როცა მივაკითხეთ და რაღაცა ინტერნეტის პრობლემა არის და ამ დროს რო თქვენ alt-ში გინთ არაფერი გეწეროთ, ამ დროს მხოლოდ ის პატარა აიკონი გამოჩნდება, რაც ჩვენთან ჩანდა წაწერა. ფოტოს შემოტანა სულ ეს არის, მეტი არაფერი, უბრალოდ როგორც გითხარით, არის აუცილებელი ეს ორი ატრიბუტი, source-ი, სადაც ფოტო არის განთავსებული და alt-ი არის ის ტექსტუალური მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, რაც ექნება ამ ფოტოს. ატეგის შემთხვევაში href-ი სავალდებულოა და target blank-ი არის სურვილის მიხედვით, თუ ცალკე ტაბში გვინდა რომ გაგხსნას. დანარჩენი ატრიბუტები სხვა ელემენტებზე შეგვიძლია დავამატოთ, უბრალოდ ჯერჯერობით ახლა არ გვჭირდება. აი სავალდებულო ატრიბუტები რაც არის, ეს აქვს atex და image tex. ახლა მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ და თქვენი იდეა მაინტერესებს. როდესაც მინდა რომ დავაჭირო ფოტოს და ფოტოს დაკლიკვაზე გადამიყვანოს მეორე გვერდზე, აი ამ გვერდზე. აი ამას რო ვაჭერ ხო მეორე გვერდზე გადავდივარ. როცა მინდა რომ ფოტოს კლიკზე გადამიყვანოს ამ გვერდზე, რა უნდა გავაკეთო, რა უნდა შევცვალო ჩემ ფოტოში? იმისთვის რომ დაჭერაზე გამიხსნას ფოტო. აბა ვარიანტები რომ მითხრათ. Image tag-ი რო ჩავცვალოთ და საწმაგიბრად ზევით. კი ბატონო, image tag-ი რო ჩავცვალოთ, ანუ დააკლიკეთ აქ რო წერია, ამ ტექსტს საერთოდ წავშლი. იმიტომ რომ ტექსტი თუ მინდა დავტოვებ და თუ უბრალოდ მარტო ფოტო მინდა მთლიანად ამას დავაკოპირებ და ეს დალინკვადი შეიძლება იყოს ფოტო, შეიძლება იყოს ტექსტი, ნებისმიერი ინფორმაცია შეიძლება მთლიანი დიდი ბლოკი მქონდეს, რომელიც იქნება დალინკვადი. ანუ ამის შვილი ელემენტი იქნება ფოტო და ეხლა ამ შემთხვევაში რაც მივიღებთ. ანუ მაუსი როცა კი მივიტან ამ ფოტოზე, უკვე ნახეთ კურსორი შეცვლილია, პოინტერია, რადგან შემიძლია უკვე დავაკლიკო და დაკლიკვაზე გადავედი უკვე პირველ მეორე გვერდზე. უკან დაბრუნებაზე ისევ უკან დავკლიკე. ანუ დალინკვა, როდესაც დაგჭირდებათ, ყოველთვის უნდა გამოიყენოთ ეს ატეგი და შიგნით კონტენტი რაც იქნება განთავსებული, ეს უკვე იქიდან გამომდინარე განისაზღვრება, თუ რა ვიზუალი საწყობა გინდათ. სად გინდათ რომ გადამისამართეს, ფოტოს კლიკზე გინდათ, ტექსტის კლიკზე? აქ რო ტექსტიც მეწეროთ, აი წღან რაც დავწერე და მეორე გვერდი მაგალითად ესე დავწეროთ. ამ შემთხვევაში აი მეორე გვერდის კლიკსაც გადავალთ მეორე გვერდზე და ფოტოს კლიკსაც. ანუ ატეგი შიგნით რაც არის, კიდევ მაგალითად ტექსტიც რო დავამატო, აი ეს ტექსტი, ტექსტი.
ესეც რომ დავამატო, ესეც დალინკვადი იქნება. ნახეთ, ესე რადგან დალინკვადი არის ეს ტექსტი და უკვე სხვა ფერში არის წარმოდგენილი და ქვემოთ ხაზიც აქვს ავტომატურად გასმული, რომ ეს არის დალინკვადი ტექსტი და ამის კლიკზე გადავალ სადმე. უბრალოდ ეს ატეგი არის ერთ ბლოკში ჩასმული და ყოველთვის ერთ გვერდზე გადამამისამართებს, მაგრამ თუ მინდა რომ ეს პარაგრაფი ასე ვთქვათ, ცალკე სხვა გვერდზე გადამამისამართებდეს, ტექსტი ცალკე სხვა გვერდზე გადამამისამართებდეს და ფოტოს სხვაგან, მაშინ იმდენი ატეგი დამჭირდება, რამდენი ცვლილებაც მჭირდება, ხო? ან მეორე გვერდის დაკლიკვაზე, სხვა გვერდზე მაგალითად, პენზე დაკლიკვაზე, Google-ზე გადავამისამართო, ფოტოზე დაკლიკვაზე, YouTube-ზე გადავამისამართო მაგალითად და ასე შემდგომ. ანუ იმდენი ატეგი დამჭირდება, რამდენი ატეგიც იქნება ვიზუალიდან გამომდინარე. ხო, პრინციპში დღევანდელ ლექციაზე რა მასალაც მინდოდა რომ განგვეხილა იყო ეს მასალა და მე უკვე მინდა რომ მე გადავიდეთ უკვე სტილებზე. თქვენ პატარა დავალება გექნებათ, ოღონდ ეს დავალება იქნება იმისთვის, რომ თქვენ რაც ლექციაზე ისწავლეთ, პატარა პრაქტიკული დავალება გააკეთოთ იმისთვის, რომ შეიძლება მარტივად გასაგები იყოს აქ რაც გავაკეთეთ ჩვენ, მაგრამ უშუალოდ წერას როცა იწყებთ, მაშინ შეიძლება რაღაც პრობლემები წარმოიშვას და აი წერის პროცესში უფრო კარგად გიყალიბდეთ დავთ კოდის წერის სტრუქტურა, როგორ რა დროს რა უნდა გამოიყენოთ და პრაქტიკული მაგალითები რეალურად თქვენ როცა შეასრულებთ დავალებას, მაშინ განხორციელდება. ამიტომ მოგცემთ პატარა დავალებას, თუმცა როგორც გითხარით, სამი დავალების მერე, აი მესამე ლექციის მერე უფრო სწორად რა დავალებას გექნებათ, ის იქნება შეფასებადი და მთლიანად მოიცავს, ასე ვთქვათ, იმ სამი ლექციის მასალას, რა მასალაზეც ვისაუბრებთ. უბრალოდ მინდა რომ თქვენც წაიპრაქტიკოთ, ასე ვთქვათ. ჩაწერილ ვიდეოს აგიწვირთავთ კლასრუმში. კლასრუმში იმ მასალას აგიწვირთავთ, რაზეც დღეს ვისაუბრე. ანუ ამ კოდსაც აგიწვირთავთ აუცილებლად, დავალებასაც აგიწვირთავთ და ტუტორიალსაც აგიწვირთავთ, სადაც დამატებით ინფორმაცია იქნება იმის შესახებ, რაზე ვისაუბრებ შემდეგ ლექციაზე. ამიტომ ყველა მასალა იქნება ლექცია პირველი შიგნით. SVG elements შევეხებით უფრო. SVG element SVG element-ზე შეგვიძლია სხვადასხვა ტიპის ოპერაციები გავაკეთოთ. SVG გაფართოება არის ისეთივე გაფართოება, როგორც მაგალითად PNG, JPG, უბრალოდ SVG არის ვექტორული ნამუშევარი და დეტალურად უბრალოდ ნახავთ, როგორ შეიძლება კოდის დონეზე გამოვიყენოთ SVG. და ანუ კითხები თუ გვექნება აი SVG-ს განხილვის დროს, მე შეგიძლია დაგვესვა, რომ აი რა როგორ კეთდება. უბრალოდ ძალიან კარგი ფაილი არის SVG და როცა გჭირდებათ მაგალითად რომ კონდეთ ვექტორული ნამუშევრები, ვექტორულ ნამუშევარში იგულისხმება ლოგოები, აი მაგალითად იგივე ვექტორების ვანდიოს გვერდს და გაჩვენებთ მაგალითად ვექტორულ ნამუშევარში რა იწყება. ვექტორული არის მაგალითად აი ეს ლოგო რაც არის წარმოდგენილი, აი ეს ისრები ვექტორულია. მაგალითად კიდევ რაში, აი ეს აიკონები, ესენიც ვექტორული შეიძლება იყოს. ანუ ვექტორული ნამუშევრები არის SVG-ები უფრო უკეთესი რომ გამოიყენოთ, აი ეს ის არის, იმიტომ რომ SVG-ზე შეგიძლიათ ნებისმიერი ტიპის ოპერაციები განახორციელოთ და თუ უბრალოდ ჩვეულებრივი ფოტო გაქვთ, აი როგორიც არის, აი აქ განთავსებული, როგორი ფოტოც მე შემოვიტანე, ესეთ დროს SVG არ გჭირდება, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი რასტერული ტიპის ფოტო და ამ შემთხვევაში ვექტორული ნამუშევარი არ გჭირდება და სხვა შემთხვევაში როცა აიკონები იქნება ან ასე შემდგომ, ვექტორული ნამუშევარი საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება. და აკვირდით ხოლმე აუცილებლად აი კონსოლში რამე ერორები თუ იქნება, მე რო ფოტოები არ ჩამეტვირთა, კონსოლში დამებეჭდა ის ერორები და აუცილებლად თუ რამე ერორი იქნება, აი ხა ვებგვერდი ჩაიტვირთა და ერორი არ მაქვს. აი რამდენჯერაც დავარეფრეში, იმდენჯერ ჩატვირთვას მიჩვენებს. მაგრამ რამე რო შეცდომა და უშვა, ყველაფერი იქნება კონსოლში წარმოდგენილი, რაღაცა ფოტო თუ არასწორად შემოვიტანე, აი ესეთ რაღაცებზე კონსოლში იქნება და დაუკვირდეთ ხოლმე დავალების შესრულების დროსაც. კარგი. ხო. კიდე ერთ რაღაცას გეტყვით პრინციპში, საიტის სტრუქტურას როდესაც ვაწყობთ, ჩვენ ვთქვით, რომ გვაქვს H-ტეგები, გვაქვს პარაგრაფ ტეგი, გვაქვს ატეგი, იმიჯი, მაგრამ საიტის სტრუქტურაზე როცა ვსაუბრობთ, პირველი რასაც უყურებთ არის ის, რომ ბლოკებად არის დაყოფილი საიტი. პირველი არის საიტის თავში განთავსებული ინფორმაცია, სადაც ზოგადად ნავიგაცია არის ხოლმე წარმოდგენილი. მეორე არის რაღაცა სექცია, მესამეც რაღაცა სექცია, მეოთხეც სექცია, ანუ რამდენიმე სექცია შეიძლება იყოს და ბოლოში რო ჩამოსკროლოთ, ბოლოში არის ის ინფორმაცია, რომელიც საიტის ბოლოში არის განთავსებული და ამას უწოდებენ ფუტერს. აი ეს ჰედერი და
და ფუტები და შიდა სექციები ყოველთვის დაყოფილია ხოლმე HTML-ის მხარესაც შესაბამისი ტეგებით. ანუ ის ინფორმაცია, რაც ყოველთვის მინდა რომ საიტის თავში იყოს განთავსებული, ყოველთვის იქნება header tag-ის შიგნით განთავსებული. ამიტომ გითხარით, რომ აი header-ი და header-ი არ აგვერიოს. Header-ი არის body შიგნით არსებული ტეგი, რომელიც ვიზუალურად ჩანს და საიტის თავში განთავსებული ინფორმაცია, რაც იქნება ყოველთვის header tag-ის შიგნით იქნება, ხოლო header-ი არის ისეთი ტეგი, რომელიც body-ის მეზობელი ელემენტია და ამის შიგნით სტილების შემოტანა, მეტა ტეგების დამატება, რაც SEO-ის გასათვალისწინებელია, title ტეგები, ანუ ესეთი ელემენტები არის განთავსებული. ეს ორი არ აგვერიოს ხოლმე. ანუ header-ი ეს არის საიტის თავში განთავსებული ინფორმაცია, მე გვაქვს section tag-ი და section tag-ი შეიძლება იყოს რამდენიმე, ხო, რომ რამდენიმე სექციისგან შედგებოდეს და ჩვენ შემთხვევაში მაგალითად ჩვენი სექცია იქნება, აი ეს ფლიანი კონტენტი, რაც დავამატეთ და სექცია იქნება ყველაფრის მშობელი. აი ამ ყველაფრის მშობელი. და ამის ქვემოთ ფუტს დავამატებ, ის ინფორმაცია, რომელიც ფუტერ. ის ინფორმაცია, რომელიც საიტის ბოლოს იქნება განთავსებული, იქნება ყოველთვის ფუტერ ტეგის შიგნით. ანუ ეს დანიშნულება აუცილებელია და როდესაც საიტის სტრუქტურის აწყობას დაიწყებთ თქვენს და გინდათ რომ დაამატოთ ესეთი ინფორმაცია, პირველ რიგში ჯერ header-ი უნდა დაამატოთ და მერე უკვე იქ შიგნით მნიშვნელობის მქონე ტეგები. თუმცა, აი, როდესაც header-ის ტეგებს ვაწყობთ, რომ აი ელემენტები, რომელზე დაკლიკვის ასე სადღაც მინდა რომ გადავიდეს და ნავიგაცია გვაქვს აწყობილი, ამისთვის კიდევ ცალკე ტეგები გვჭირდება, უბრალოდ დღეს ამას აღარ შევეხები, იმიტომ რომ რაც ახლა განვიხილეთ, ეს საკითხი არის მნიშვნელოვანი და ჯერჯერობით მინდა რომ ამაზე გავაკეთოთ პრაქტიკული დავალება და ამას რა თქმა უნდა გამოგიგზავნით და დავალების შესრულების დედა ლაინი იქნება რა თქმა უნდა შემდეგ ლექციამდე. ხო, კითხვები თუ არის კიდევ რამე, რაზეც დღეს ვისაუბრე, რამე თუ გაგვიჭირდა, რამე თუ რთულია, როგორ ფიქრობთ, რამდენად გავუკლავდებით? კლასრუმში დახარ ხო დამატებული? ეხა გაჩვენებთ თქვენ კლასრუმს, სადაც ყველანი წესით მოწვეულები უნდა იყოთ, იმიტომ რომ ვინც გადავიდა პირველ ეტაპზე, კლასრუმში ადმინისტრაციამ დაგამატათ უკვე. ეს არის ჩვენი კლასრუმი და ამ კლასრუმში აიჭვირთება ყოველ ლექციაზე ამას შეამოწმე მეილით, კლასრუმზე უნდა გქონდეს ცნობა. ანუ აი აქ ამას რო დავაჭერთ, აქ შეგვიძლია რომ გადავიდეთ ჩემთან ბოლოშია კლასრუმი და კლასრუმზე გამოჩდება ზუსტად, აიჭვირთება ეს დავალებები და აიჭვირთება ყველა ის მასალა, რაზეც ლექციის განმავლობაში ვისაუბრებთ და წესით ელფოსტაზეც მიიღებთ თქვენ ნიშნის შესახებ ინფორმაციას, რომ უკვე დავფოსტე დავალებ ლექცია პირველის ინფორმაცია. და იქნება დაფოსტილი ლექცია პირველის ინფორმაცია, რა მეკითხები თუ გექნებათ, ზუსტად იმ ბლოკის შიგნით ვე დაწერეთ და კიდევ ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ. როდესაც მე დავალებას ავწვირთავ აქ, ანუ მაგალითად აი ავწვირთე, აი ჯერჯერობით არ მაქვს არაფერი აწვირთული და როდესაც აგიწვირთავ და გამოჩდება თქვენთან ლექცია პირველი, ლექცია პირველს რო გახსნით, იქ შესაძლებლობა გექნებათ მარჯვენა მხარეს კუთხეში პლუს რილაქს დააჭიროთ და იმაზე დაჭერის დროს აწვირთოთ დაზიპული ფაილი. დაზიპული ფაილი ფაილი გულისხმობს იმას, რომ აი მე როდესაც ამ ფაილზე ვიმუშავე, პირდაპირ ამას ვერ აგიწვირთავთ, თუ არ დავაჭერ მარჯვენა ღილაკს და არ დავუწერ ეთ თუ ექიმ, ანუ თუ არ დავაარქივებ ამ ფოლდერს. მეც დაარქივებულს აგიწვირთავთ აუცილებლად და თქვენც ესეთი ფაილი უნდა ამიწვირთოთ, როდესაც დავალებას დაასრულებთ და საბოლოო ვერსიას როდესაც აწვირთავთ იმ ლექცია პირველი შიგნით, რაც იქნება გამოქვეყნებული. აი ამაზე, ამას რომ მივხვდეთ უბრალოდ, კარგი, ნიკა, ჩააგდე გითაბიდან, უბრალოდ დანიშნულებმა არიციან გითაბი და მაშინ გითაბის ლინკი ჩამიგდე, ოღონდ რეპოზიტორიის ლინკიც და ვიზუალის ლინკიც. მაგრამ თუ არ ვიცით, იყოს მარტო რეპოზიტორი. ხო, ჩვენც გადავალთ გითაბზე, გითაბი იქნება სივრცე, სადაც დავალებებს აწვირთავთ ხოლმე, მაგრამ სანამ გითაბამდე მივალთ და ეს უკვე სამი ლექციის მერე ხდება მგონი, ზუსტად არ მახსოვს, სანამ გითაბამდე მივალთ, მანამდე ესეთი დაზიპული ფოლდერები აწვირთოთ. ხო, აი ამ ეს მინდოდა და როცა აჭვირთავ დავალებას, იქნება ღილაკი turn in, თუ სწორად მახსოვს, და იმ ღილაკს დააჭერეთ, იმიტომ რომ თუ აჭვირთული გაქვთ დავალება და turn in-ს არ აჭერთ, ისე ჩანს თითქოს რომ თქვენ შესრულებული არ გაქვთ დავალება და თქვენი ასე ვთქვათ დავალება შეიძლება გამომრჩეს და ვერ ნახო. ამიტომ ყოველთვის turn in-ს დავაჭიროთ ხოლმე, რომ განთავსებული იყოს ზემოთ. თუ პირველ ლექციაზე და პირველ დავალებაზე რამე გაუგებარი იქნება და რაღაცას ვერ დავაჭერთ, არ არის პრობლემა, უბრალოდ საომლოდ ეს აუცილებლად გავითვალისწინოთ, რომ რა იქნება განსახოცელებელი. ეს იქნება კლასრუმი, სადაც იქნება ყველა ინფორმაცია განთავსებული და თუ რამე კითხვა გექნება, თქვენ შეგიძლიათ რომ აქვე მოიწეროთ კონკრეტულ ლექციასთან დაკავშირებით, ან დაწეროთ, ან რაღაცა შემოთავაზოთ და თუ გექნებათ რამე იდეა თუ გექნებათ, შეგიძლიათ ამ კლასრუმში მოგმართოთ, ეს იქნება ჩვენი ჯგუფის. თუმცა ვინც ვერ გადავა მეორე ეტაპზე, როგორც გითხარით, საწუხაროდ ამ კლასრუმთან ვეღარ ექნება ცდომა.
ლექციის შემდეგ, ხო, აგიტვირთავთ, კიდე ვიდეოც აქა იტვირთება, ლექციის შემდგომ აგიტვირთავთ, იქნება, ანუ ეს ორი სიტყვით გეტყვით, არაფერი რთული არ იქნება, იქნება ზუსტად იმ ტეგების მნიშვნელობით გამოყენებული დიზაინი, სადაც სათაური, ტექსტი და ფოტოები იქნება დასამატებელი. იმ დიზაინში, რასაც მე თქვენ აგიტვირთავთ, ფერებიც თუ შენიშნეთ, ანუ რამე სტილები, სტილები თქვენ არ დაამატოთ, რადგან არ გვისწავლებია, თქვენ მხოლოდ და მხოლოდ სტრუქტურა აწყეთ HTML-ში და გამოიყენეთ მნიშვნელობის მქონე ტეგები. Ანუ ტექსტი როცა იქნება გამოიყენეთ პარაგრაფი, სათაური როცა იქნება მნიშვნელობის მიხედვით გამოიყენეთ შესაბამისი ტეგი, ლინკი როცა იქნება და ლინკი გალურჯებული იქნება და გამოიყენეთ ატეგი, თუ ფოტო იქნება გამოიყენეთ იმიჯ ტეგი. საკმაოდ მარტივი დავალება იქნება და იქნება ორი გვერდი, რომელიც ერთმანეთთან უნდა დააკავშიროთ, როგორც ჩვენ დავაკავშირეთ ინდექსი და ინდექს 2 HTML. ანუ არაფერი ისეთი უცხო და ახალი არ იქნება, რაც ლექციაზე განვიხილეთ, ზუსტად ისეთი იქნება დავალებაც. თუმცა როგორც გითხარით, ეს დავალება არის პრაქტიკისთვის და ის ძირითადი დავალება, რაც სამი ლექციის მერე მოგეცემათ, ის იქნება ფულით შეფასებადი. ხო, მინდა კიდე გავამახვილო ყურადღება, რომ დასწრება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დასწრებაც ფასდება. აგრეთვე დავალებები მერე უკვე როცა გადავალთ მეორე ეტაპზე, ისიც ფასდება აუცილებლად და ყველაფერი ეს უკვე შესაბამისი ფულით შემოიფარგლება. ამიტომ მინდა რომ ყველაფერზე გავამახვილო ყურადღება და ლექციებზე დასწრებაც იყოს შესაბამისად, ლექციებზე დასწრებაც იყოს ყურადღება გამახვილებული. კარგი, აბა კითხვები ახლა რა გვაქვს, როგორ გვაქვს, თუ გვაქვს კიდევ? დივი, რა დივია და მითხარი? კი, დივტეგიც კონტეინერია, უბრალოდ დივტეგი თუ იცი რა დანიშნულება აქვს, შეგიძლია გამოიყენო, მაგრამ დღევანდელ ლექციაზე არ განგვიხელავს. დივს თავისი სხვა მნიშვნელობა აქვს და მაგას ცოტა მერე განვიხელავთ. უბრალოდ მნიშვნელოვანი არის, რომ რაც ლექციაზე გავიარეთ, ესენი გამოვიყენოთ. კარგი, მოდი მაშინ მე ჩაწერდავ, სრულებ.